სახელწოდება ის გვესაუბრება საქართველოსი ერთერულ ფინანსებზე ხოთი მოგესალმებით უნდა თქვა რომ ძალიან დიდი პატივია დღეს ჩემთვის აქ ყოფნა და ასევე ხედავ ამას როგორც დიდ შესაძლებლობას, იმიტომ რომ ჩემი დღევანდელი პრეზენტაცია იქნება ფაქტიურად ჩემი მიმდინარე კვლევის, ასე ვთქვათ, შედეგების გაცნობა თქვენთვის და ამიტომ დიდი იმედი მაქვს რომ შემდეგ კითხვების ნაწილშიც საინტერესო ინსპირაციას მივიღებ. როგორც ანა მოკვე წარადგინა, დღევანდელი თემა არის ფინანსიალიზაცია და კონკრეტულად საქართველოს მაგალითს განვიხილავ. თუმცა ვიდრე გადავიზადეთ საქართველოს შემთხვევაზე, ალბათ აუცილებლად უნდა ვთქვათ რა არის ფინანსიალიზაცია და სანამ კონკრეტულ განმარტებას შემოგთავაზებთ, ისიც უნდა აღვნიშნო, რომ არსებობს ძალიან ბევრი მიდგომა, ბევრი თეორიული მოსაზრება და დიდი დისკუსია იმაზე, თუ რა შეიძლება იყოს ფინანსიალიზაცია. ანუ ამ საკითხზე ესეთი ერთი შეჯერებული კონსენსუსი არ არსებობს. განმარტება, რომელსაც მე ვთავაზობთ, ორი განმარტება ეპშტაინის და კრიპნერის, ესენი მოიაზრებენ ფინანსიალიზაციას როგორც პროცესს, რომელშიც ძლიერდებიან ფინანსური ბაზრები, ფინანსური ინსტიტუტები, ფინანსური ელიტა და ეს პროცესები მიმდინარეობს არამარტო ადგილობრივ, არამედ ასევე საერთაშორისო დონეზეც და ეს არის ერთმანეთთან დაკავშირებული პროცესი. და მეორე სხვა მნიშვნელოვანია ის, რომ ფინანსიალიზაციის დროს იწყება კაპიტალის წარმოების აკუმულაციის პროცესი და გადადის, ასე ვთქვათ, ყურადღება წარმოებიდან ფინანსური მექანიზმებით, ფინანსური არხებით მოგების მიღებაზე და ასევე ეკონომიკის ფუნქციონირებაზე. მე ვგავთქვი, რომ ძალიან ბევრი, ასე ვთქვათ, შეხედულება და პერსპექტივა არსებობს ფინანსიალიზაციაზე, არსებობს მარქსისტული მიდგომები, ფრანგული რეგულაციის სკოლა, მე მგონი სწორი თარგმანია, regulation school, პოსტკენციანული მიდგომები, ასევე ძალიან საინტერესო არის პოსტსტრუქტურალისტების კვლევა ფინანსიალიზაციაზე, რომლებიც ერთის მხრივ ძალიან მიკრო დონეზე ყოველდღიურ ასპექტებს გვაცნობენ და მეორეს მხრივ ასევე გვთავაზობენ მაგალითად ფინანსიალიზაციის გენეალოგიას და ფინანსური სფეროს გენეალოგიას და ასევე უნდა აღინიშნოს კულტურული და სოციალური კვლევები. და გარდა იმისა, რომ თეორიული მიდგომები არის ძალიან მრავალფეროვანი, საკითხები, რისი კვლევაც მიმდინარეობს საერთოდ ამ ვთქვათ დისციპლინაში არის ასევე ძალიან მრავალფეროვანი და შეიძლება ყოველთვის დავსვათ კითხვა, რის ფინანსიალიზაციაზეა საუბარი. ანუ ეს შეიძლება იყოს, როგორც ახსენე უკვე, ვთქვათ, აკუმულაციის რეჟიმის ფინანსიალიზაცია, ყოველდღიური ცხოვრების, მონეტარული პოლიტიკის და ასე შემდეგ. როდესაც ფინანსიალიზაციაზე საუბრობთ, უნდა ითქვას, რომ კვლევა აკადემიაში დაიწყო პირველი სკოლისა ევროპის და ამერიკის გამოცდილებას და კიდევ უფრო გაძლიერდა ფინანსური კრიზისის შემდეგ. მაგრამ დროთა განმავლობაში გამოჩნდა ასევე კვლევები, რომლებიც გლობალური სამხრეთის ქვეყნებზე, განვითარებად ქვეყნებზე აკეთებენ აქცენტს. და მიუხედავად იმისა, რომ ეს მიმდინარეობა აკადემიაში მაინც ჯერ კიდევ ასე თუ ისე ახალია, დღეს უკვე საკმაოდ მდიდარი ლიტერატურა არსებობს ბევრი ქვეყნის მაგალითზე გლობალური სამხრეთიდან, თუ რა ფორმებს იძენს ფინანსიალიზაცია აი ასეთ ეკონომიკებში და ამის მაგალითი არის ასევე საქართველოც. და შეიძლება გამოვყოთ რამდენიმე ზოგადი ტენდენცია, რომელიც დაუკავშირებთ ფინანსიალიზაციას და რომლებიც მახასიათებელი არის აი ასეთი ქვეყნებისათვის. ეს არის მაგალითად ფინანსური სექტორის საბაზრო პრინციპზე გადასვლა, როდესაც იცვლება საბანკო სფერო და კაპიტალის ბაზარი უფრო და უფრო ვითარდება. ეს არის, ასე ვთქვათ, წარმოების შემცირება და ფირმები და კომპანიების ყურადღების გადატანა ფინანსურ საქმიანობებზე. ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია უცხოური კაპიტალის შემოდინება და ეს ამაზე კიდევ უფრო მეტად ვისაუბრებთ საქართველოს შემთხვევაში და ბანკების უცხოურ მფლობელობაში გადასვლა, რასაც თან ახლავს ხშირად უცხოურ ვალუტაში გაცემული სესხების სიჭარბე. ასევე მნიშვნელოვანი არის გაზრდილი შინამეურ
მეურნეობების გაზრდილი ბალი, რომელსაც ინტერესი გადადის შინამეურნეობებზე. ასევე ამ პროცესებზე არის მიბმული უძრავი ქონების და საცხოვრებლის გაზრდილი თასები და საპენსიო და სადაზღვო სისტემების პრივატიზაცია. როდესაც ამ პროცესებს, ვთქვათ, ამ ზოგად პროცესებს გადავიაზრებ და ვცდილობ ყოველ შემთხვევაში მე რომ ეს დავუკავშირო საქართველოს, საკმაოდ, ვთქვათ, ბევრი ანალოგია შეიძლება ვიპოვოთ თუ რა ხდება საქართველოს ეკონომიკაში. მაგრამ პირველ რიგში ალბათ ცოტა უცხოდ გვესმის პერიფერიული და ალბათ ბუნებრივი კითხვა დავსვათ, რატომ შეიძლება რომ საქართველო მოიაზროს როგორც პერიფერიული ეკონომიკა. აქ აუცილებლად უნდა ითქვას ის, ანუ ძალიან რომ არ გავაგრძელოთ თეორიული დისკუსია ამ პერიფერიულ ასპექტზე, იმიტომ რომ აქ სხვა მიდგომებიც არსებობს და ზოგიერთი მკვლევარი ამ ტერმინს არც იყენებს. საქართველოს ეკონომიკა არის პერიფერიული იმ კუთხით, რომ მისი პოზიცია, მისი მდგომარეობა გლობალურ ეკონომიკურ სისტემაში არის ნამდვილად ჩამორჩენილი და ალბათ ეს ყველაზე კარგად გამოისახება იმ სამი ძირითადი დამოკიდებულებით, რითაც საქართველოს ეკონომიკა დამოკიდებული თუ ჩამოკიდებულია, ასე ვთქვათ, უფრო ცენტრის ეკონომიკაზე და ქვეყნებზე. პირველი ეს არის იმპორტზე დამოკიდებულება და გუშინაც ამაზე ნაწილობრივ იყო საუბარი, რომ მაგალითად ჩვენი სამომხმარებლო კალათის 80% შედგება იმპორტირებული საქონლისაგან. მეორე ეს არის დამოკიდებულება უცხოურ კაპიტალზე. ჩვენი ფინანსური სექტორი ძალიან დიდად არის დამოკიდებული უცხოურ კაპიტალზე, რაც თუნდაც აისახება იმაში, რომ საქართველოში არსებული ბანკების აბსოლუტური უმრავლესობა არის უცხოურ მფლობელობაში. და მესამე ეს არის დამოკიდებულება უცხოურ ვალუტაზე, იმიტომ რომ ჩვენ საქართველოში საქმე გვაქვს დოლარიზაციის ძალიან მაღალ დონეზე, რომელიც დღესაც 60%-ია, თუმცა წარსულში კიდევ უფრო მაღალი დონე იყო 80%-ით და მეტიც. და ამ დამოკიდებულებების ფონზე საკმაოდ დიდი არის მიმდინარე ანგარიშის დეფიციტი, რომლის დაფინანსება ხდება პირდაპირი უცხოური ინვესტიციების მოზიდვით. გვაქვს მზრდადი ვალი და საგარეო ვალი და ამ საგარეო ვალის 95%-ც არის უცხოურ ვალუტაში. ამ ჩვენთვის ქართული ეკონომიკისთვის ვალუტას და ვალუტის ფასს მნიშვნელობას ძალიან ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება. და ესეთი მარტივი დემონსტრაციისთვის ეს არის 2018 წლის მიმდინარე ანგარიშის, ვთქვათ, არ ვიცი რამდენად ჩანს ეს სლაიდი, მიმოხილვა და აქ ძალიან კარგად ჩანს, რომ უარყოფითი მიმდინარე ანგარიში ძირითადად განპირობებულია უარყოფითი სავაჭრო ბალანსით, იმიტომ რომ უკვე ვთქვით, რომ იმპორტზე დამოკიდებულება არის ძალიან მაღალი. და მეორეს მხრივ, რომ ისე დაფინანსება ძირითადად ხდება ასევე პირდაპირი უცხოური ინვესტიციებით, რაც კიდევ ერთხელ უსვამს იმას ხაზს, რომ აი ამ უცხოური კაპიტალის მოზიდვა არის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი ქვეყნისათვის. კონკრეტულად, როდესაც პერიფერიულ ფინანსალიზაციაზე ვსაუბრებ საქართველოში, მე გამოყოფდი სამ ასპექტს. პირველი, უფრო ფართო სურათს უნდა შევხედოთ, როგორ ხდება კაპიტალის დაგროვება, აკუმულაციის პროცესი. მეორე, შეიძლება შევხედოთ მონეტარულ პოლიტიკას და მესამე, ცოტა უფრო მიკროდონეზე გადმოვიტანოთ და ყოველდღიური ცხოვრების ასპექტებს დავაკვირდეთ. დროის სიმწირის გამო და იქედან გამომდინარე, რომ მგონია, რომ ყოველ შემთხვევაში ქართველი მსმენელისათვის პირველი და მესამე ასპექტი შედარებით უფრო ნაცნობია, გადაწყვიტე, რომ დღეს უფრო მეტად მონეტარულ პოლიტიკაზე გავაკეთო აქცენტი და მონეტარული პოლიტიკის ფინანსალიზაციაზე ვისაუბრო. როგორც დასაწყისში აღნიშნე, ჩემთვისაც ეს ასპექტი ფინანსალიზაციის შედარებით ახალია და ასე ვთქვათ, ეს პირველადი მიგნებები კვლევის მინდა რომ გაგიზიაროთ. თუმცა სანამ გადავალთ კონკრეტულად მონეტარულ პოლიტიკაზე, ალბათ განსაკუთრებით უცხოელი მსმენელისთვის საინტერესო იქნება, რომ ზოგადი კონტური მოვხატოთ ფინანსური სისტემის, რომ საქართველოს აქვს ეს პოსტსოციალისტური ქვეყნებისათვის ძალიან ტიპიური ორშრიანი ფინანსური სისტემა, სადაც არის ცენტრალური ბანკი და კომერციული ბანკები. კაპიტალის ბაზარი თითქმის არ არის განვითარებული და მიუხედავად იმისა, რომ არსებობენ სხვა ფინანსური ინსტიტუტებიც, მათ
ძალიან უმნიშვნელო ნაწილი უჭირავთ ფინანსურ სექტორში. აქვე უნდა აღინიშნოს, რომ თვითონ კომერციულ ბანკებში შეინიშნება ძალაუფლების კონცენტრაცია. Და თუ დავაკვირდებით ანუ დროს, როგორ ვითარდება ეს პროცესი, უფრო და უფრო ძლიერდება განსაკუთრებით ორი ბანკი, რომელიც ძალიან დიდ ნაწილებს და დიდ ნაწილს ფლობს ფინანსური აქტივების. მნიშვნელოვანია ასევე უცხოურ მფლობელობაში არსებული ბანკების საკითხი, რომელიც მე დასაწყისში ზოგად ტენდენციებში გამოვყავი, რომ საქართველოში არსებული კომერციული ბანკების დიდი უმეტესობა არის უცხოურ მფლობელობაში. ესენი არის ასევე ორი ფილიალი და მნიშვნელოვანია, რომ ამ მფლობელებს შორის არიან ისეთი საერთაშორისო ორგანიზაციები და ასევე საერთაშორისო ფინანსური ინსტიტუტები. მნიშვნელოვანი ტენდენცია უნდა გამოვყოთ, რომ განსაკუთრებით ვარდების რევოლუციის შემდეგ, როდესაც თანდათან იწყება საკრედიტო ბუმი ქვეყანაში, ბანკების, ასე ვთქვათ, დაკრედიტების პოლიტიკის ფოკუსი იცვლება და ის გადადის მოსახლეობის დაკრედიტებაზე და ძალიან უხეშად, რომ ვთქვათ, ბოლო წლების განმავლობაში 40% არის ეს საცალო სესხები მთლიანად ამ ბანკების სასესხო სესხების პორტფელში და მეორეს მხრივ განუწყვეტლივ, ასე ვთქვათ, წუწუნებენ და სავსებით საფუძვლიანად მცირე და საშუალო ბიზნესის წარმომადგენლები, იმიტომ რომ მათთვის ძალიან რთულად არის მისაწვდომი, სესხები ძალიან რთულად ხელმისაწვდომია. ამან მიიყვანა კიდევ ქვეყანა საკრედიტო ბუმთან, ჭარბვალიანობასთანაც, რომელიც შემდეგ პოლიტიკურ კრიზისშიც გადაიზარდა და ბოლოს ნახეთ კიდეც, რომ ივანიშვილა იყიდა კიდეც ჭარბვალიანობის გამო მოსახლეობის დიდი ნაწილის ბალი. ამ გრაფიკზე გამოსახულია, როგორ ვითარდება, ასე ვთქვათ, საქართველოში არსებული ბანკების საცალო სესხები, ანუ შინამეროვნებებზე გაცემული სესხები, მშპ-თან და ასევე წარმოების ზრდასთან მიმართებაში. და უნდა ვთქვათ, რომ როდესაც საცალო სესხებზეა საუბარი, აქ დიდი ნაწილი, აბსოლუტურ დიდი ნაწილი უჭირავს თითქმის ნახევარი 2018 წელს იპოთეკურ სესხებს და მეორე მნიშვნელოვანი ეს არის სამომხმარებლო სესხები. ხა დავუბრუნდით მონეტარულ პოლიტიკას, რასაც დაგვირდით, რომ უფრო მეტად ამაზე ვისაუბრებდი. როდესაც მონეტარული პოლიტიკის, ასე ვთქვათ, ფინანსალიზაციაზე ვსაუბრობ, პირველ რიგში საინტერესოა დავაკვირდეთ, რა სახის მონეტარულ პოლიტიკას ატარებს საქართველოს ეროვნული ბანკი და რა არის აქ მთავარი ტენდენციები. და მე აქ დავიწყე, ასე ვთქვათ, ანალიზი ვარდების რევოლუციის შემდგომი პერიოდიდან, იმიტომ რომ უწრად ამ პერიოდიდან იწყება ყველაზე დიდი ეს გარდაქმნები ფინანსურ სექტორში, როდესაც ფინანსური სექტორი აღმოცენდა როგორც ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული და განვითარებული სექტორი საქართველოს ეკონომიკაში. 2009 წლამდე საქართველოს ეროვნული ბანკი მონეტარიზმის, ასე ვთქვათ, რეჟიმს მიყვებოდა, რაც იმას ნიშნავს, რომ ფასების სტაბილურობა იყო თავისთავად ძალიან მნიშვნელოვანი მიზანი და ფუნქცია ეროვნული ბანკის, მაგრამ ასევე მის მიზნებში შედიოდა ისეთი საკითხებიც, როგორც არის ვალუტის, ეროვნული ფულის, ეროვნული ვალუტის სტაბილურობა, ეკონომიკური ზრდა და თავისთავად ფინანსური სისტემის სტაბილურობა. და გაცრუთი კურსი მართალია იყო მსურავი, ანუ არის გაცრუთი კურსი, მაგრამ ეროვნულ ბანკს ჰქონდა ბერკეტები, რომ ჩარეულიყო, ასე ვთქვათ, ამ კურსის მერყეობის და ცვალებადობის შემთხვევაში. და სწორედ ეროვნული ბანკი იყო მთავარი აქტორი სავალუტო ბაზარზე, ანუ როდესაც კურსის დიდი მერყეობა მოხდებოდა, ეროვნული ბანკი იღებდა მთავარ ფუნქციას, რომ ჩარეულიყო ვალუტის, ასე ვთქვათ, ინტერვენცია ეყიდან გაეყიდა შესაბამისად უცხოური ვალუტა, რომ როგორღაც დაერეგულირებინა კურსი. მე გამოტოვოთ რაღაც ნაწილები და რა ხდება 2009 წელს, მნიშვნელოვანი ცვლილება, იმიტომ რომ 2009 წელს საქართველოს ეროვნული ბანკი გადადის ინფლაციის ტარგეტირების რეჟიმზე, რომელიც შეიძლება ხა ძალიან მეუყურს, ძალიან უცხოდ ხდება ეს ტერმინი და შევეცდები რომ მოკლედ განმარტო ეს რას ნიშნავს. ძირითადად, ანუ როგორც უკვე თქვით, მონეტარიზმის დროსაც მართალია ეს ფასების სტაბილურობის შენარჩუნება იყო მთავარი მიზანი ეროვნული ბანკისათვის, მაგრამ ძირითადი ცვლილება, რაც ხდება ინფლაციის ტარგეტირების რეჟიმზე გადასვლისას, არის ის, რომ ინფლაციის დარეგულირება ხდება სრულიად ამოსავალი წერტილი ეროვნული ბანკის ფუნქციებში. ანუ ეს გადადის პრიორიტეტებში პირველ ადგილზე და ყველა სხვა, თუნდაც ეკონომიკური ზრდა, უმუშევრობა, ან ვალუტის
ფონდის სტაბილურობა ეს ხდება მეორე მესამე ხარისხოვანი და ეროვნული ბანკი მხოლოდ იმ შემთხვევაში უნდა ჩაერიოს ამ სხვა საკითხების მოგვარებაში თუ იქ განვითარებული მოვლენები საფრთხეს უქმნიან ინფლაციას. ანუ რომ შევაჯამოთ, უპირველესი მიზანი ესე ვთქვათ ხდება სწორედ ინფლაციის გარკვეული დონეის საზღვრება, თავდაპირველად ეს განისაზღვრა 9%-ზე და შემდეგ თანდათან შემცირდა ყოველწლიურად. თავდაპირველი მიზანი არის სწორედ ამ გარკვეული ინფლაციის მიზნის მიღწევა, რომ ის არ გადასცილდეს დასახულ მიზანს. აქვე უნდა ვთქვა, რომ ამით საქართველოს ეროვნული ბანკი გამორჩეული არ არის. 1990-იანი წლებიდან ეს ტენდენცია ინფლაციის ტარგეტირების თავს მსოფლიოში შეინიშნება. ახალი ზელანდიის ცენტრალური ბანკი იყო ერთ-ერთი პირველი, რომელმაც მიიღო ეს რეჟიმი და ამას მკვლევარები უკავშირებენ სწორედ ვთქვათ ისევ ამ ნეოლიბერალიზაციის ალღას, ასევე ფინანციალიზაციასაც და ეხლა მეცდები ახსნა, რატომ შეიძლება რომ ეს რეჟიმი დაუკავშიროთ როგორღაც თუნდაც ფინანციალიზაციის პროცესს. არსებობს მოსაზრება და კვლევებიც ამაზე, რომ როდესაც აი ესეთ ფასების სტაბილურობა და ინფლაციის დონე აი ამ ხელახურადღების ქვეშ ექცევა, ეს პირველ რიგში არის ინვესტორების და ფინანსური სექტორის წარმომადგენლების ინტერესებში. და მაგალითად ისეთი მიზანი, როგორიც შეიძლება იყოს სრული დასაქმება და არდევს ეროვნული ბანკის ეს თქვათ ფუნქციებში, როგორც სავალდებულო კონსტიტუციაში ეს აღარდეს, ეს ხდება უკვე მეორე ხარისხოვანი. და ამიტომ ხშირად ისმის კითხვა, რომ ესეთი რეჟიმი ბევრად უფრო ხელსაყრელი არის, ასე ვთქვათ, ფინანსური სექტორისათვის და ინვესტორებისათვის, ვიდრე უფრო ზოგადად საზოგადოების ინტერესებისათვის. მეორე საკითხი, რაც ამას ეგმის, ეს არის ცენტრალური ბანკის დამოუკიდებლობის თემა, რომელიც უფრო მეტად წინ იწევს ინფლაციის ტარგეტირების რეჟიმის დროს და ამით კიდევ უფრო ხმავდება ცენტრალური ბანკის დეპოლიტიზაციის პროცესი, რომელიც უნდა მოშორდეს პოლიტიკას და ესე ვთქვათ, არაფერი აღარ უნდა ესაქმებოდეს პოლიტიკასთან და მისი ჩარევისგან უნდა განთავისუფლდეს. და დროის სენსირის გამო მომიწევს, რომ რაღაცები გამოტოვა. აი ეს ვთქვათ, მთავარი კრიტიკული საკითხები აბსოლუტურად ვრცელდება ასევე საქართველოს ეროვნული ბანკის შემთხვევაში და ვეცდები, რომ წირ დროში ეს კეთეს გრაფიკი წარმოადგინო, რომელიც ვთქვათ, თავად ეროვნული ბანკის ოფიციალურ ინფორმაციას ეყრდნობა. ანუ თუ ვიტყვით, რომ იყოს ინფლაციას ამოსავალი წერტილი, ვთქვათ, ეროვნული ბანკისათვის, საინტერესოა შევხედოთ, რა არის ინფლაციის გამომწვევი მთავარი მიზნები. თავად ეროვნული ბანკის განსაზღვრებიდან ეს შეიძლება იყოს საგარეო შოკები, ასევე საგარეო ბაზარზე ფასების ცვლილება, ეს შეიძლება იყოს ფისკალური პოლიტიკა და ზედმეტი ხარჯვა მთავრობისგან, შეიძლება იყოს ადგილობრივ დონეზე კომპეტენციის შეჯიბრი, ანუ კონკურენციის დაბალი დონე და ასევე გაცვლითი კურსი. ანუ ამ განმარტებიდან გამოდის, რომ რეალურად ამ ფაქტორების უმეტესობაზე ეროვნულ ბანკს პირდაპირი გავლენა არ აქვს. და ერთადერთი ეს ვთქვათ, პირდაპირი არხი, რომლის საშუალებითაც ეროვნულ ბანკს შეუძლია ინფლაციაზე გავლენა მოახდინოს, ეს იქნებოდა გაცვლითი კურსი. და სწორედ ის ვთქვათ, ინტერვენციები სავალუტო ბაზარზე, რომელიც მას 2009 წლამდე კანონით უფრო დაშვებული იყო და შემდეგ უკვე მეტნაკლებად აიკრძალა გამონაკლისის შემთხვევების გარდა. და კიდევ ერთ გრაფიკს წარმოადგენ, ცოტა უფრო კონკრეტულად და ემპირიულად რომ დავინახოთ სიტუაცია, რა ხდება მაგალითად იმ შემთხვევაში, როდესაც ქართული ლარი უფასურდება და ის რაც მოხდა ბოლო წლების განმავლობაში და რამაც მიგვიყვანა კიდეც სავალუტო კრიზისთან. როდესაც ლარი, ანუ ეროვნული ვალუტა უფასურდება, ამ დროს ორი მნიშვნელოვანი ასპექტია, რასაც მე ვხედავ. ერთის მხრივ ეს არის ძალიან მტკივნეული, განსაკუთრებით იმ არაჰეჯირებული და დაუცველი შინამეურნეობებისთვის, რომლებსაც ვალი აქვთ აღებული უცხოურ ვალუტაში და მოულოდნელად ბევრად უფრო მეტი ვალის უკან დაბრუნება უწევთ, იმიტომ რომ ჩვენი ეროვნული ვალუტა გაუფასურდა. და პირველი შეფასება შეიძლება იყოს, რომ ეს არის ძალიან ცუდი ზოგადად, მაგრამ არის მეორე მხარე და ეს არის მიმდინარე ანგარიში და ვთქვათ, სასწავლო წიგნების მიხედვით მიმდინარე ანგარიშისთვის ეს ძალიან კარგი ამბავია, იმიტომ რომ ლარი დაუფასურდა, ესე იგი ქართული ექსპორტი დაიაფდება და გახდება უფრო კონკურენტულ უნარიანი. და აქ უკვე ეროვნული ბანკი დგება ესეთი დილემის წინაშე,
ერთის მხრივ არის დოლარიზაცია და მისი წნეხი, იმიტომ რომ ძალიან დიდი ნაწილი მოსახლეობის არის ეს ვქოთ მათ აქვთ ბალი უცხოურ ვალუტაში. მეორეს მხრივ მაგალითად სავალუტო ფონდი ურჩევს ეროვნულ ბანკს, რომ არ ჩაერიოს კურსის ცვლილებაში, იმიტომ რომ ეს კარგია მიმდინარე ანგარიშის დეფიციტის გასაუმჯობესებად. მაგრამ ეროვნულ ბანკზე არ უნდა გავიწყდეს, რომ ასევე წნეხს ახდენს მთავრობა და ზოგადად საზოგადოების ინტერესები. და როგორც ვთქვით, ინფლაციის თარგეტირების რეჟიმი პირდაპირ უკრძალავს კიდეც ეროვნულ ბანკს, რომ როგორღაც ჩაერიოს კურსის ცვლილების დროს, თუ ეს პირდაპირ გავლენას არ მოახდენს და არ დაემუქრება ასე ვთქვათ ინფლაციის დონეს. ანუ აქ უკვე მნიშვნელობა არ აქვს, თქვათ, გაკოტრდებიან თუ არა შინამეურნეობები და ზოგადად დაზარალდებიან თუ არა მცირე და საშუალო მეწარმეები, მხოლოდ თუ ინფლაცია დადგება საფრთხის ქვეშ, მაშინ შეიძლება ჩაერიოს ეს თქვათ ეროვნული ბანკი. და სწორედ ეს საკითხი, აი ეს ზუსტად ესე დადგა და მოხდა კიდეც ვალუტის კრიზისის დროს 2015 წლიდან საქართველოში, ეს მერე მიმდინარე პოლიტიკურ კრიზისამდეც და ალბათ გახსოვთ რომ მერე იყო დიდი განხილვები რომ ეროვნული ბანკის როგორც ინსტიტუტის ეს ვთქვათ კითხვის ნიშნის ქვეშ დაყენება მოხდა და მისი ხელმძღვანელიც სად ეს ვთქვათ დიდი კრიტიკის ქარცაცშიც მოყვა, იმიტომ რომ მთავრობას აღარ დარჩა ბერკეტები რომ გაემართლებინა ამგვარი სიტუაცია, ესეთი სიტუაცია მოსახლეობის მიმართ. შევაჯამებ, რომ რეალურად რაც ვეცადე რომ ამეხსნა რომ აი სწორედ აი ესეთი ინფლაციის თარგეტირების რეჟიმი საქართველოს ეროვნული ბანკის შემთხვევაში, რომელიც ასევე უკავშირდება ფინანსალიზაციის პროცესს და უფრო მეტად ფინანსური სექტორის ინტერესებს მორგებას, ვიდრე თქვა ადგილობრივი საჭიროებებიდან ამოსვლას, ეროვნულ ბანკს ვფიქრობ რომ საკმაოდ ასუსტებს როგორც ინსტიტუტს, უკარგავს მას ბერკეტებს და არ დაგავიწყდეს რომ ასევე ეროვნული ბანკის პოლიტიკაც მხოლოდ ლარის ბაზარზე მოქმედებს და როდესაც ამხელა დოლარიზაციის დონე გვაქვს კიდევ უფრო დასუსტებული არის ზოგადად ეროვნული ბანკის მონეტარული პოლიტიკის ბერკეტები, ანუ ორმაგი ეს ვთქვათ წნეხის ქვეშ არის მოქცეული ეს ინსტიტუტი, რომელსაც მე კიდე ზემოდან ემატება ხოლმე პოლიტიკური ზეწოლაც და პოლიტიკური ბრალდებები. Так, დავასრულებ, თუ რამე შეკითხები იქნება. მოგესალმებით ყველას, ჩემთვის ანუ დიდი პატივია თქვენთან და ამ დისკუსიაში მონაწილეობის მიღება. უერთდები ამ ემოციებს, სწრაფად რომ დავიწყო. რადგან ჩემი დღევანდელი მოხსენება პრინციპში ფოკუსირდება სავაჭრო დეფიციტის პრობლემაზე, როგორც ჩვენი სიღარიბის ერთ სტრუქტურულ პრობლემაზე, მე მითხა წარმოვიდგინოთ რას ნიშნავს ეს და ამიტომ მარტივი მაგალითი შეგვიძლია ვთქვა, აი კოსტას მინდავთ ხო მაგალითად 5 წუთი მასეს ხო თავისი პირობიდან, ჰიპოთეტურა თავისი მოხსენებიდან, ეს ნიშნავს იმას რომ კოსტას you will be like 5 minutes in surplus and I would be in 5 minutes negative trade. ეს მინდა გახსოვდეთ, იმიტომ რომ ამას მე აღვხსნი თავად და მოხსენების დროს. ჩემ მოხსენებას ყია რატომ ვერ განვითარდება საქართველოს არსებული სავაჭრო და საინვესტიციო სტრატეგიის პირობებში, იმიტომ გონია რომ თეორია მოკ არასდროს არჩეული განვითარების. ვეცდები რომ ტექსტთან ანსახოს ვიყო და თქვენთან ანსახოს ვიყო. პერიფერიულ ქვეყნების მათ შორის საქართველოს დღევანდელ პოლიტიკურ და სამოქალაქო მდგომარეობას ეს არაფერი ისე შესანიშნავად არ აღწერს როგორც 1851 წელს გერმანული ეკონომისტის ფრიდრიხ ლისტის სიტყვები, რომელთაც ის იწყებს თავისი გენიალური წიგნის შესავალს სახელწოდებით პოლიტიკური ეკონომიკის ეროვნული სისტემა. ციტატი დასაწყისი ლისტის. როგორც გერმანიის კომერციული ლიგის მრჩეველი, საკმაოდ რთულ პოზიციაში აღმოჩნდა. აბსოლუტურად ყველა ბიუროკრატი, ყველა გაზეთის რედაქტორი, ყველა ჟურნალისტი თუ პოლიტიკური კომენტატორი, ვინც პოლიტიკური ეკონომიკის თემაზე წერდა, თავიანთ თავს კოსმოპოლიტურ სკოლას, ადამ სმიტის სკოლას მიეკუთვნებოდა და ყველანაირ პროტექციონისტულ ვალდებულებას ზიზღით შეხურებდა. ისინი გერმანიის საპორტო და სავაჭრო ქალაქებში ინგლისიდან იმპორტირებული საქონლის დილერებისა და უცხო ქვეყნის ინგლისის ინტერესების მსახურები იყვნენ. აშკარა იყო, თუ როგორ ძლიერ საშუალებებს ფლობდა ბრიტანული მხარე გერმანიის საჯარო ვაზის კონტროლისა და თავიანთი სავაჭრო ინტერესების გასატარებლად. და როცა საქმე მათი კომერციული ინტერესების დაცვას ეხება, როგორც ეს ისინი ძუნწეს უდა დარჩენენ.
თელს გერმანიაში, ჰამბურგიდან ბრემენამდე და ლაიფციგიდან ფრანკფურტამდე. აურაცხელი რაოდენობით კორესპონდენტი თუ გავლენიანი ჟურნალისტი გამოჩნდა იმისთვის, რათა დაეგმოთ გერმანელი წარმოებლების სურვილი, მიემართათ გარკვეული პროტექციონისტული ღონისძიებებისათვის. ჟურნალისტთა ეს არმია აბუჩად იგდებდა და დასწინოდა ადგილობრივი მეწარმეების იდეებს და მათ ადანაშაულებდა პოლიტიკური ეკონომიკის საბაზისო პრინციპების არწმუნაში, რომ მათ არ ჰქონდათ საკმარისი წმინი, მიხოლოდნენ თავისუფალი ვაჭრობის სიკეთეებს. ინგლისის ინტერესების მსახურთა მიერ განხორციელებულმა ასეთმა პროპაგანდისტულმა საქმიანობამ შედეგად გამოიღო ის, რომ განსწავლულ გერმანელთა მოსაზრებები პოპულარულ ეკონომიკურ თეორიასთან სულ თანხვედრაში მოექცა. ეს ბრძოლა უთანასწორო გარემოში მიმდინარეობდა. ერთ მხარეს იყო ეკონომიკური თეორია, რომელსაც ზურგს უმაგრებდა ძლიერი პოლიტიკური პროპაგანდა თავიანთი კანონმდებლობითა და საზოგადოების ელიტური ჯგუფებით, რომელთა უკანიდან მთავარი მოტივი ფული, მეორე მხარეს კი იყო სიღარიბე და გაჭირვება, შიდა დაპირისპირებები, აზრთა დაქსექსულობა და ალტერნატიული თეორიული ბაზისის სრული უქონობა. მაშინდელი ჩამორჩენილი და ეკონომიკურად დაუძრულებული გერმანიის მდგომარეობა დღევანდელი საქართველოს ზუსტი ანალოგია და ამ ჩამორჩენის მთავარი მიზეზი გახლავთ ცდარი ეკონომიკური განვითარების თეორია, რომელიც ეყრდნობა ბრმარწმენებს და არა მონაცემებს რეალური ცხოვრებიდან. ის ეყრდნობა სავარაუდო დაშვებებს და არა ისტორიულ გამოცდილებასა და გაკვეთილებს. საერთაშორისო პოლიტიკური ეკონომიკის შესახებ დღემდე დაწერილი პროფესიული ლიტერატურა პოლიტიკური ეკონომიკის სამ ძირითად სკოლას გამოყოფს: ეკონომიკური ლიბერალიზმი, ეკონომიკური სოციალიზმი და ეკონომიკური ნაციონალიზმი. ან ჩემი თქმა ამ ნაციონალიზმში არ იგულისხმოთ ეთნოშოვინიზმი, ან მსგავსი ტიპის ნაციონალისტური პარადიგმა, არამედ სამოქალაქო ჯანსაღი ნაციონალიზმი, სხვანაირად ამოკანასწრებს ეროვნულ სისტემას უწოდებენ, რომლის ყველაზე საუკეთესო გაგება ეკონომიკურ პატრიოტიზმს უგულისხმობს. ერთის მხრივ საჯარო ინტერვენციასა და მეორის მხრივ ერთგვარ კომპრომისს კაპიტალსა და შრომას შორის, თუმცა არა შრომის ხარჯზე, არამედ კაპიტალის ხარჯზე. ეს არის ეკონომიკური სკოლა, რომელსაც დაეფუძნა მეორე მსოფლიო შემდგომ განვითარების თეორია, განვითარების ეკონომიკის თეორია. პოლიტიკური ეკონომიკის ეროვნული სისტემის თეორია გულისხმობს იმას, რომ გლობალური ეკონომიკა ეს არის ღია ზღვა, სადაც ერთი საზოგადოების წევრები ერთ ნავში შედან და მათი ბედი მეტწილად ამ საზოგადოების, ამ ერის ბედზეა დამოკიდებული. მარტივად რომ ვთქვათ, ამ დარბაზში მსხვდომთა ბედი მეტწილად დაკავშირებულია ამავე საზოგადოების ბედის წერასთან და მომავალთან. ყველა ამგვარ დისკუსიას საფუძვლად უდევს ვარაუდი, რომ ჩვენი ყველა თანამოქალაქე ერთ ნავში შედვართ, რასაც ეროვნული ეკონომიკა ქვია. რა თქმა უნდა, ყველას განსხვავებული შემოსავალი აქვს, ზოგი მაგალითად დიდრულ კაიუტაში ამოთავსებული, ზოგი კი გემბანზე. თუმცა ყველა ერთ მიმართულებით მივემართებით. ყველა ღარიბები, ყველა ლიდერები და ყველა ვინც მათ შორისაა, სარგებლობს ეროვნული ეკონომიკით, როცა ის აყვავებულია და ზარალდება მაშინ, როცა ჩავარდა. ეს მეტაფორა სხვა ნავებზეც ვრცელდება. იგივე სამხრეთ კორეის ეკონომიკა, ბრიტანეთის ეკონომიკა და ასე შემდეგ. და მთლიანად ყველანი ესენი ქმნიან ერთად ეროვნული ეკონომიკების ფლოტილიას, რომლებიც ერთიან ღია ზღვაში დაცურავენ. ერთი ნავის სიჩქარე და უსაფრთხოება დამოკიდებულია სხვა ნავების სიჩქარესა და უსაფრთხოებაზე. საჭიროა გარკვეული კოორდინაცია, რათა არ მოხდეს ერთმანეთთან შეჯახება. ასევე დიდი მნიშვნელობა ენიჭება ერთმანეთისთვის საქონლის მიკიდვას სხვა საქონლის შესივლის სამართლად. თუმცა ყველა მიცის, რომ თითოეული ნავი კონკურენციაშია ყველასთან, რათა მოიპოვოს ეკონომიკური უპირატესობა. ყოველი ჩვენგანი დამოკიდებულია მისი საზოგადოების ეკონომიკურ სიძლიერეზე, რომელიც თავის მხრივ დამოკიდებულია თუ როგორ ეფექტურადაა ქვეყნის რესურსები განვითარებული ამ საზოგადოებაში და მობილიზებული. ეს არის თეორია, რომელიც უპირისპირდება ადამ სმიტის კერძო ინტერესების ეკონომიკას საზოგადოების ინტერესების ეკონომიკის საბაბით. კომუნისტური აღმოსავლეთის გაქრობის შემდეგ და ეკონომიკური ლიბერალიზმის ღრმა კრიზისის ეპოქაში, როდესაც ლიბერალური პოლიტიკის პარადიგმის რადიკალური ცვლილება ხდება და ბოლოს და ბოლოს სამხრეთ აღმოსავლეთ აზიის სასწაულებრივი ეკონომიკური წარმატებით და გაკვეთილების გამოტანის შემდეგ დადგა დრო თავიდან ვივარაუდოთ ჩვენი ყურადღება ეკონომიკური ნაციონალიზმის სკოლას, განვითარების ეკონომიკას და ზუსტად 178 წლის წინ დაწერილი ფრიდრიხ ლისტის შესანიშნავი ციგნი სწორედ რომ საუკეთესო დასაწყისია. ლისტი შესანიშნავად აღწერს დღევანდელი საქართველოს მსგავსად იმდროინდელი დაბეჭამებული გერმანიის დასუსტებას. რატომ დეგრადირდით? კითხულობს ლისტი შესავალში. საზოგადოება დაუძლურებულია. გერმანული პროვინციები სულ ზღაფავენ. პოლიტიკური ცხოვრება სავსეა აბსურდული კინკლავებით. ბარბარიზმმა წალეკა ლიტერატურა. სახელმწიფო ადმინისტრაცია ვერ ფუნქციონირებს. სახეზია სამოქალაქო ომი.
ერთმანეთის დევნა, უცნაური, უცხოური ინტერესების ბატონობა, დეპოპულაცია, ქალაქების ნგრევა, ინდუსტრიის ხწნა, სამოქალაქო ინსტიტუტების დასუსტება, დიდებულთა ბატონობა და საერთოს განცდის გაფორმება. სწორედ მსგავს ვითარებაში აღმოჩნდით 30 წლის წინ, პოსტსაბჭოთა სივრცეში სოციალიზმიდან კაპიტალიზმზე ტრანზიციისას უპრეცედენტო ისტორიული სიტუაცია შეიქმნა. ერთის მხრივ ამ პოლიტიკამ შოკურმა თერაპიამ ბევრმა შოკმა, მაგრამ თერაპიის არარსებობა ფინანსური კაპიტალის ჰეგემონიამდე მიგვიყვანა და შეიქმნა მენეჯერიალური კონტროლისთვის პოტენციალი. ზოგადად ფინანსიალიზაციის მახასიათებელი ის არის, რომ მენეჯერები აკონტროლებენ კაპიტალისტურ სისტემას. მეორეს მხრივ კი გაჭირავდა მესაკუთრეთა ადგილობრივი ბურჟუაზიის ჩამოყალიბება და კაპიტალისტური ტრანზიციის პროცესი წარმართეს ყოფილმა პოპულისტმა ტექნოკრატებმა დისიდენტ ინტელექტუალებთან თანამშრომლობით. ნამდვილად უცნაური მოკავშირეები აღმოჩნდა. სწორედ მათ, მენეჯერებმა და ტექნოკრატებმა წარმართეს მოდერნიზაციის და კაპიტალისტური ტრანსფორმაციის პროცესი, რომელშიც მათი ძალაუფლების ბაზისი გახლდათ მენეჯერიალური ნოუ-ჰაუ. ამიტომაც ჩვენ შეგვიძლია მოდერნიზაციის ამ პროცესს, რომელსაც ჩვენ დავდივობთ და გავდივართ, კაპიტალიზმი კაპიტალისტების გარეშე. ამ შემთხვევაში გულისხმობთ ადგილობრივ ასაკ მეწარმეთა ინტერესებს. კაპიტალიზმი ამ ტიპის კაპიტალისტების გარეშე, ანუ კაპიტალიზმი მენეჯერებით შეგვიძლია უწოდოთ, ანუ მენეჯერიალური კლასი, რომელიც ახდენს ტრანსფორმაციას. შესაბამისად მივიღეთ შემდეგი სახის კლასობრივი სტრუქტურა მესაკუთრეთა კლასში. ერთი მხრივ ტექნოკრატიული მენეჯერიალური ელიტა, უცხოელი, მეორე მხრივ უცხოელი ინვესტორები, თავიანთი კომპრადორი, ინტელექტუალი მოკავშირეებით და ახალი ტიპის ინტერპრენერები, მცირე მეწარმეები, რომლებიც იწყებენ მცირე ბიზნესს იმედით, რომ მალე გაიზრდებიან. ვარდების რევოლუციის შემდეგ არსებული ასე მოდერნიზაციის პროცესი მხოლოდ ემსახურებოდა პირველ კლასში ტექნოკრატიულ მენეჯერიალურ ელიტაში კომუნისტი ტექნოკრატების შეცვლას ახალი ტიპის ტექნოკრატი ელიტებით და მეწარმეებს. ეკონომიკურ სტრუქტურაში ასეთმა კლასობრივმა იერარქიამ შედეგად მოიტანა ის, რომ ჩვენი ტექნოკრატიული მენეჯერიალური კლასი მთლიანად დაეკონდებარა საერთაშორისო ფინანსურ ინსტიტუტებს და არა ადგილობრივი იმ ტიპის ადგილობრივ ბურჟუაზიული ასეთ კლასის ინტერესებს. ამ კლასის ერთადერთი მიზანი და არა ადგილობრივი ინდუსტრიის ინტერესებს, იმ ინდუსტრია გაკეთდა. ამ კლასის ერთადერთი მიზანი დღემდე მდგომარეობს საერთაშორისო ფინანსური ინსტიტუტების ბიუროკრატთა მიერ გაცემული რეკომენდაციების შესრულებაში. მათ ჩვენი სახელმწიფოს კაპიტალისტური ტრანსფორმაციის თეორია ნეოსმიტიანო და არა ნეოკლასიკურ თეორიას დააფუძნეს. ნეოსმიტიანური ეკონომიკური თეორია შეგვიძლია სხვანაირად უწოდოთ რობინზონ კრუზოს ეკონომიკური მოდელი. ანუ ერთი ადამიანის ეკონომიკური მოდელი, one person economy, როგორც ამას ინგლისურად ეძახიან, რომელშიც მხოლოდ ერთ წარმომადგენლობით ეკონომიკურ აგენტს ხვდებით. ეს არის ჰომო ეკონომიკუსი, რომელიც სრულიად რაციონალური არსებაა და შეზღუდული რესურსების პირობებში ყოველთვის სწორ გადაწყვეტილებას მიიღებს. ნეოსმიტიანური ან ნეოკლასიკური ეკონომიკური სკოლა სულ იგნორირებას უკეთებს იმას, რომ სხვადასხვა საზოგადოებები შესაძლოა განსხვავებული განვითარების ფაზაში იმყოფებოდნენ. ამ ეკონომიკურ მოდელში მნიშვნელობა არ აქვს. გვიანდელი კაპიტალიზმის ბრიტანეზე ვსაუბრობთ, თუ პოსტსაბჭოთა საქართველოზე, სადაც არც საბაზრო ინსტიტუტები არსებობს წესიერად და არც მესაკუთრეთა კლასია ჩამოყალიბებული, რომელსაც ადგილობრივი ლოკალურ საზოგადოებასთან გააჩნია ეკონომიკური დაინტერესება. ის ერთმანეთისგან არ ასხოვს ფინანსური კაპიტალის მოქმედების ლოგიკასა და უკვე ინდუსტრიული კაპიტალის ლოგიკას. მისთვის არსებითი მნიშვნელობა არ აქვს ლონდონის შოპინგ მოლში. მოშოპინგე ეკონომიკურ აგენტზე ვსაუბრობთ, რომელიც რაციონალურია ამ თეორიის მიხედვით, თუ მაგალითად ყოველდღიური გადარჩენისთვის მებრძოლ ღარიბი ქვეყნის მოქალაქეზე. შესაბამისად ეს ნიშნავს იმას, რომ ბაზარი ყველაფერს დაარეგულირებს, რადგანაც ბაზის აგენტებს შეუძლიათ სრულიად რაციონალური გადაწყვეტილებები მიიღონ. 90-იანი წლებიდან მოყოლებული დღემდე ჩვენს ქვეყანას ეს არის პოლიტიკები, რომელიც ბოლო წლების განმავლობაში განხორციელდა, არ გააჩნდა საზოგადოებრივ ტანდაკი, ეფუძნებოდა ნეოსმიტიანურ თეორიას. საზოგადოების ტრანსფორმაციის ერთიანი ძლიერი სტრატეგია. აქამდე გატარებული აბსოლუტურად ყველა ფრაგმენტული რეფორმა სწორედ ამ ნეოკლასიკურ მოდელს ეფუძნება, სადაც მთავარი ეკონომიკური აგენტი არის რობინზონ კრუზო, რომლის გადაწყვეტილებებმა უნდა უზრუნველყოს საყოველთაო სიკეთეების შექმნა. ამ რეფორმების მიზანი არ ყოფილა ეროვნული ეკონომიკური სისტემის შექმნა, რომელიც უზრუნველყოფდა ზემოთ ხსენებული ღია ზღვაში ყოფი ნავის სიძლავრეების გაუმჯობესებას. თუ ჩვენი მიზანი არ გახდება ადგილობრივი ადამიანური კაპიტალის განვითარება, მაშინ ეს ნავით ჩაიძირება და როდესაც ნავით ჩაძირვას იწყებს, მაშინ ადგილი აქვს პანიკას, სადაც
მოშლილია ნავის მართველობა და ყველა ნავიდან გაქცევას და სხვა ნავზე გადატოვას ცდილობს. სწორედ ასეთ მდგომარეობაში იმყოფება დღეს ჩვენი საზოგადოება. პოლიტიკური პროცესი და ეკონომიკა დაემსგავსა თანხას, რომელიც იხრება ზღვის ზღვაში ამოვარდნილი ტალღების მიმართულების მიხედვით. თავად ნავს არც მიმართულება აქვს განსაზღვრული და არც საბოლოო დანიშნულების ცენტრი. ბოლო 20 წლის სტატისტიკას თუ ჩავხედავთ, დავინახავთ, რომ საერთო ეკონომიკურ ზრდაში შრომის პროდუქტიულობის ფაქტორი შრომის პროდუქტიულობის ფაქტორი არანაირ როლს არ თამაშობს. ეს არის ბოლო 20 წლის განმავლობაში ეკონომიკური ზრდის ფაქტორების ანალიზი. ჩვენ არ იმედი ქვეყნების გამოწვევის სწორედ რომ დაბალი შრომის პროდუქტიულობაა. მაგალითად, ქართველი დასაქმებული საქართველოს მოქალაქე ბევრად მეტი საათს მუშაობს, ვიდრე განვითარებული ქვეყნის დაქირავებით დასაქმებული. მაგრამ ჩვენ ღარიბები ვართ იმით, რომ ჩვენი სამუშაო ძალის პროდუქტიულობა დაბალია. აღნიშნული დიაგრამა კი გვეუბნება, ბოლო 20 წლის მანძილზე ჩვენი ქვეყნის საერთო ეკონომიკური ზრდა ძირითადად კაპიტალის ფაქტორმა გამოიწვია. და მან არსებითად ვერ იმოქმედა შრომის პროდუქტიულობის ზრდაზე, რაც ნიშნავს დაბალი ხელფასების მუდმივ სტაგნაციას. მოგება ძირითადად წავიდა უცხოელი ინვესტორების კაპიტალის ფონდთა ხელში, ამის საფუძვლის იძლევა ის გარემოება, რომ საქართველოში კაპიტალის კონცენტრაციის დიდი ნაწილი, უმეტესობა, პირდაპირ უცხო ინვესტიციებზე მოდის. ამაზე გუშინ ბევრი ვისაუბრეთ, ეს არის დასაქმების კულტურა, სადაც 50%-ზე მეტი ეკუთვნის დასაქმების რაოდენობა და დასაქმებულია სოფლის მეურნეობაში, რომლებიც ფინანსთელი ციანში დაბადებით 8%-ს, რაც ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ვართ ძალიან ჩამორჩენილი ქვეყანა და მთავარი, ეს არის წლების მიხედვით საგარეო ვაჭრობის სალდო, რომელიც არის ძალიან უარყოფითი, რამოდენიმე 100 მილიონ დოლარზე არის ჩამორჩენა და ეხლა მინდა აგიხსნათ და ის დაუბრუნდეთ იმ მაგალითს, რომელიც დავიწყეთ, პოსტატისგან 5 წუთების ესეთ. კარგად რომ გავიგოთ რა ნიშნავს სავაჭრო დეფიციტი, მე გთხოვთ რომ გამოვყოთ ლოგიკაში, რომელსაც საფეხურების მიხედვით გავუმართოთ. საფეხური პირველი. სახელმწიფოები ერთობიან ვაჭრობაში, მაგალითად საქართველოს მოქალაქეები ყიდიან სხვა მოქალაქეებს საქონელს და სანაცვლოდ ყიდულობენ იმათ საქონელს. ამ შემთხვევაში საქონელში იგულისხმება როგორც ფიზიკური პროდუქტი, ასევე სერვისები. საფეხური მეორე. ვერავინ ვერ მიიღებს საქონელს უფასოდ. მაშინ სადამე, როცა ჩვენ ყიდულობთ უცხოელებს და საქონელს, სანაცვლოდ ჩვენც რაღაც უნდა მივყიდოთ მათ. საფეხური მესამე. არსებობს მხოლოდ სამი რამ, რაც ჩვენ სანაცვლოდ შეგვიძლია მივცეთ იმ პროდუქტების სანაცვლოდ, რომელსაც მოგვაუწყდათ. პირველი, საქონელი, რომელსაც ჩვენ დღეს ვაწარმოებთ, მეორე, საქონელი, რომელიც გუში ან წარსულში ვაწარმოებთ და მესამე, საქონელი, რომელსაც მომავალში ვაწარმოებთ. ერთი სიტყვით სულ ეს სამი ვარიანტია, რაც სანაცვლოდ შეგვიძლია გავცეთ. მიღებული იმპორტი სანაცვლოდ, მეოთხე ვარიანტი, რომ თეორიულად არსებობდეს, მაშინ ალბათ თოვლის ბაბუასთან გვექნებოდა ვაჭრობა, რადგან მხოლოდ ნახშირწყლებაში შეგვეძლებოდა საქონლის უფასოდ მიღება. მოდი უფრო დავაკვირდეთ, რა გულისხმობს თითოეული ეს სამი გზა. პირველი ხდება მაშინ, როდესაც ჩვენ მივყიდით უცხოელებს, მაგალითად, ას ვაწარმოებთ, ვთქვათ, ღვინო. მეორე ხდება მაშინ, როდესაც ჩვენ მივყიდით უცხოელებს, მაგალითად, შენობებს, office buildings, შენობებს. და მესამე ხდება მაშინ, როდესაც ჩვენ ვალებს ვიღებთ და სესხებს ვიღებთ მათგან. მეორე და მესამე შემთხვევას ადგილი აქვს მაშინ, როდესაც ქვეყანას სავაჭრო დეფიციტი აქვს, ანუ რა მდგომარეობას ჩვენ ვიყოფებით. ჩვენ ვერ ვფარავთ იმპორტის ღირებულებას, სადღაც ჩვენი ექსპორტის ღირებულება პირველ შემთხვევაში დაბალია, ვინო არ არის იმ ღირებულების რა ღირებულებაც ჩვენ წასულ მოვითვართ იმპორტის სახით. მეორე შემთხვევაში ყიდით შენობებს, ანუ ყიდით საკუთრებას და მესამე შემთხვევაში ვიღებთ ვალებს. სამივე შემთხვევაში ჩვენი საზოგადოების საჯარო საკუთრება იყიდება უცხო კაპიტალზე. იმიტომ რომ უარყოფით სავაჭრო დეფიციტი დაფინანსდეს, ან ვეფლობით ვალებში. პრინციპში ქსენოფობია სულაც არ არის აუცილებელი იმისთვის, რომ ეს პროცესი მიგაჩნდეს სულაც. ჩვენი საზოგადოების მშრომელი ადამიანები იმიტომ არიან ღარიბები, რომ ჩვენი საზოგადოების წარმოებული შესაძლებლობები დაბალია. შესაბამისად ჩვენ ვფლობთ უფრო და უფრო ნაკლებ საკუთრებას, საჯარო საკუთრების სახით, იმიტომ ყიდით მას და სხვისი გმართეს უფრო და უფრო მეტი. ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენი საჯარო საკუთრება უფრო და უფრო პატარავდება. დეფიციტური ვაჭრობა ასევე ანადგურებს სამუშაო ადგილებს. როდესაც ვაწარმოებთ ღვინოს, ეს ვერ ფარავს იმ ვალებს, შესაბამისად, როგორც ვე გითხარით, ჩვენ ვიწევს ვალების აღება, ან შესაბამისად ჩვენ ვიწევს ეგრეთ წოდებულ მოჯადოვებულ წრეში ყოფნა, რომელშიც ჩვენ ახალ ვიყოფებით. ეს არის ეგრეთ წოდებული ქართული ჰოლანდიური დაავადება, სადაც
როგორც იამ შესანიშნავად ასე ახსნა ჩვენ დამოკიდებული ვართ და იმიტომ დაფინანსდეს უარყოფით სავაჭრო დეფიციტი პირდაპირ უცხო ინვესტიციებზე, ეს იწვევს დოლარის შემოსვლა, იწვევს ლარის გასწრების კურსის გამყარებას, ეს აიაფებს იმპორტს და უშფობს ექსპორტზე ორიენტირებულ საწარმო სფეროებს, ასე უძვიებს მათ ექსპორტს, შესაბამისად ამით ადგილობრივი ექსპორტი ზარალდება და შესაბამისად ისევ სავაჭრო დეფიციტი გვაქვს. ეს არის მოჯადოვებული წრე, რომელთაც ჩვენ ვერ გამოვალთ ამ მოჯადოვებულ წრიდან. პირდაპირ უცხოური ინვესტიციების მიხედვით ჩვენ ვართ სოფლიოში ერთ-ერთი პირველი ქვეყანა, საშუალო ამერიკულ მაჩვენებელზეც და საშუალო სოფლიო მაჩვენებელზეც ბევრად მაღალი უცხოური ბევრი ინვესტიციები გვაქვს, ამაზე გუშინ თონიკეთ შევარდის თქვენ კარგი მოხსენება. ეს იწვევს რას? ეს საჭიროა, რატო იწვევს შემდგომში ეს ხალხის უკმაყოფილებას და მე მიყვირს ამ ტიპის საზოგადოებაში რატო არ არსებობს თვითონ საფუძველი არსებობს ამისთვის, არ არსებობს თქვა ფაშისტური ნეონაცისტური ძლიერი მოძრაობა, იმიტომ ამ ტიპის განვითარების პირობებში ჩვენი ეკონომიკური ზრდა გვაქვს უცხოური ინვესტიციების ხარჯზე, მაგრამ გამოდინარე იქიდან, რომ მოგების დიდი ნაწილი მიდის მათ ხელში, ჩვენ გვაქვს ეროვნული შიდა პროდუქტის სტაგნაცია. ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ ეკონომიკა იზრდება, მაგრამ საქართველოს მოქალაქეების ფასები არ იზრდება და ამის მაჩვენებელია ბოლო წლების სტატისტიკა, სადაც ეროვნული შიდა პროდუქტი სტაგნაციაშია, ხოლო ეკონომიკური ზრდა არ არის. ანუ საქართველოს მოქალაქეები ვერ ხეირობენ ამით. მე ძალიან მოკლედ ვიტყვი ახლა ლისტის არგუმენტებს ამ ყველაფერზე. ლისტი გამოყოფს სამი ტიპის კაპიტალს, ეს არის ბუნებრივი კაპიტალი, პირველი, მეორე არის მატერიალური კაპიტალი და მესამე ეს არის მენტალური კაპიტალი, რომელიც მოიცავს როგორც ხელობას, უნარებს, მოწონებას, მეწარმეობას, მაგრამ მთავარი როლი, რომელიც თამაშობს მენტალური კაპიტალის, ლისტისთვის მენტალური კაპიტალის მიმართულებით, ეს არის მართლობა და საზოგადოებრივი ასო განვითარების გეგმები, რომელსაც ფინანსური შეგვიო მთავრობა დავაყვათ. Ну, ის საუბრობს სხვადასხვა განვითარების მოდელზე, მაგრამ როგორც ვთქვით, ამისთვის რო არ გვაქვს და საბოლოო ჯამში რო შევაჯამოთ, ეს მოდერნიზაციის, ეკონომიკური მოდერნიზაციის, ასე ვთქვათ, აქამდე არსებული ტრადიციული გაკვირვა გულისხმობს იმას, რომ არაფორმალურ სექტორებში, როგორც არის სოფლის მეურნეობა, სადაც ჩვენი სამუშაო ძალის 50-60%-ამდე დასაქმებული და ეს არის თვით დასაქმება, ეს არის ძირითადად არაფორმალური სექტორი, მათი გადმოყვანა უნდა მოხდეს ორგანიზებულად, როგორც სოფლის მეურნეობის მიმართულებით, მისი ინდუსტრიალიზაციის მიმართულებით, ასევე მრეწველობის განვითარების კუთხით და შემდგომში უნდა მოყვეს სერვისების, ამაზე უნდა დაეფუძნოს სერვისები. ჩვენი განვითარება კი ხდება ცნობილად, ჩვენ ვრჩებით არაფორმალურ ჩრდილოვან ეკონომიკაში და ვერ ხდება სამუშაო ძალის ორგანიზება და მაღალ პროდუქტიულ სფეროებში გადადენა, რაც არის ჩვენი მთავარი სიღარიბის ერთ-ერთი მიზეზი. და ბოლოს, დასკვნის სახით, ამასთან ნახეთ ფილმი მაქს ბრაზერის კლასიკური ფილმი „იხვის სუფი“, რომელიც 1939 წელს არის გადაღებული და იქ არის ერთი საინტერესო სცენა, სადაც ჩიკო და ჰარპო მსჯელობენ ევროპელ ჩინოვნიკ ტრენტინოზე, რომელიც რუჩოს პოლიტიკური მეტოქეა, თუ გავხდეს თქვენ განახლებად იცით, მიხვდებით ისევ საუბრობ და ამ ტრენტინომ ჩიკო და ჰარპო ჯაშუშება დაიქირავა და რუჩოს უთვალთვალო. როცა ჩიკო და ჰარპო ტრენტინოს ოფისში მიდიან მათი ჯაშუშული საქმიანობის შედეგების მოსახსენებლად, მისი მდივანი ტელეგრამით შემოდის, ჰარპო ხელიდან გამოგვლეს ტელეგრამს, კარგად შეამოწმებს, შემდეგი ნაწევად აქცევს და იატაკზე ტრის. გაუგნებელი ტრენტინო ჩიკოს უყურებს, დაკურებული და თითქოს ეკითხება რა, რატომ ჰქონდა ჰარპოს ეგეთი რეაქცია. ჩიკო პასუხობს: ასე იმიტომ ბრაზდება, რომ კითხვა არ შეუძლია. ეს სცენა ნეოლიბერალური გლობალიზაციის ახლანდელ ტრენდს მახსენებს და რატო? გლობალიზაციისგან დამარცხებული ადამიანები, რომლებიც ვერ ეგუებიან გლობალიზაციის ამ ვერსიას, რომელმაც კულტურული, პოლიტიკური და სოციალური წნეხი მოუტანა მათ და ქუჩებში ვიღებს აპროტესტებენ ამას, ჰარპოს მსგავსად მათაც ისე უნდა ამ ყველაფერს ნაკუწებად ცევა, როცა სიცხვინ აუფრიალებ, როგორც ეს ფილმშია. ისინი თითქოს ჰარპოს გვანა, ისტაბლიშმენტისგან განსხვავებით, დაბრაზებული ადამიანები გლობალიზაციას ისე უყურებენ, როგორც დაუპატიჟებელ სტუმარს, რომელიც ნეოსმიტიანური ვერსიის გლობალიზაციას, რომელიც კარს თუ ჩაუკეტავ, ფანჯრიდან შემოვა, ფანჯარს თუ დაკეტავ, სატელევიზიო კაბელს შემოყვება, კაბელს ჩაჭრი და ინტერნეტით შემოვა, ინტერნეტს თუ ჩაჭრი, ის გარეთ ბილბორდზე დაგხვდება. ეს არა მარტო შენთან ოთახში, არამედ ელიტების კორპორაციულ ინტერესებშიც. როდესაც ის შემოდის, ის დიდ ნაპრალს აჩენს თავებს შორის, ქმნის კულტურულ და სოციალურ კონფლიქტებს. თანამედროვე
კომპრადორი ინტელექტუალების კლასი, რომლებიც მხოლოდ უცხოური კაპიტალის ინტერესების გამტარი არიან, სრულიად სამართლიანად გაბრაზებული ხალხის უკმაყოფილებას, სულად უსამართლოდ გაბრაზებული ხალხის უკმაყოფილებას ჩიკოს მსგავსად თარგმნიან. თითქოს ასე იმიტომ ბრაზდება ეს ხალხი, რომ მათ კითხვა არ შეუძლიათ. ან ამის პერიფაზი რო გავაკეთოთ, ინგლისური და კომპიუტერი არიციან. ან ჩვენთან ფართოდ გავრცელებულია ზარმაცები არიან. ვერსია ბევრია. სინამდვილეში კი ამის მიზეზი თავად გლობალიზაციის ნეოსმიტიანურ თეორიაშია. რობინზონ კრუზოს ეკონომიკურ მოდელში უნდა ვეზროთ. და ბოლოს, რატომ ვთხოვე პოსტას 5 წუთი? როდესაც მე პოსტასგან 5 წუთი ვისესხე, მან არ გააკონტროლა მე რას ვისაუბრები. ჩვენ შემთხვევაში ცოტა დღეს პერიფერიული ქვეყანა ფუსესკულოს საერთაშორისო სისტემისგან მას უკონტროლებენ თუ სადახარჯავს ამ ფულს, რომ მან ეს ფული არ დახარჯოს ადგილობრივი სამეწარმეო ინდუსტრიული სფეროების განვითარებაში, შესაბამისად ჩვენ ვიქცევი ისე ჩაკეტო წრეში. დიდი მადლობა. რომ დროს მხოლოდ 2 წუთით გადააჭარბენ. არც ძალიან მიგვა. ახლა წარმოგიდგენთ ტატო ხუნდაძე აგძელებს ჩვენი 20 დისკუსიას. ტატო გახლავთ პოლიტეკონომისტი, კითხულობს ლექციებს საქართველოს პოლიტიკაში, ქართულ-ამერიკულ უნივერსიტეტში და ასევე ხელმძღვანელობს ანალიტიკურ სამსახურს საზოგადოებრივ მაუწყებელზე. ტატო, თქვენ მოგესალმებით. ვატყობ, რომ ყველა დაგვიდგენთ ხართ და სამწუხაროდ ესეთი შედარებით ესეთი გასართობი პრეზენტაცია არ ექნება, რომ ასე ვთქვათ, გაგამხიარულოთ. მეც ვისაუბრებ იმ მდგომარეობაზე, რაც გვაქვს დღეს საქართველოში და შევეცდები, ესე ვთქვათ, დავაგრძელო ის თემა, რაზეც მათე ვისაუბრა. მე მინდა დავიწყო იმ აზრით და ფაქტობრივად გავაგრძელო ის მოსაზრება, რაზეც მათე საუბრობდა, უბრალოდ თქვა, კაფიოთ, რომ ქართული საზოგადოება ბოლო 30 წლის განმავლობაში ცხოვრობს დიდ ტყუილში. და რა არის ეს დიდი ტყუილი? ეს დიდი ტყუილი არის შემდეგი სახის. ჩვენ გვეუბნებიან ქართულ ხალხს, რომ ჩვენ უნდა შევამციროთ ბიუროკრატია, ჩვენ უნდა შევამციროთ გადასახადები, ჩვენ არ უნდა გქონდეს რეგულაციები და მაქსიმალურად მოვახდინოთ დერეგულაცია და ამისთვის გავიმეტოთ ჩვენი მშრომელები და ამის სანაცვლოდ ჩვენ წინ გველოდება ნათელი მომავალი. და ეს ნათელი მომავალი დადგება პირდაპირი უცხოური ინვესტიციების შემოცვლით საქართველოში, რომ თუ ჩვენ გადასახადებს შევამციროთ, თუ ჩვენ აღარ გვექნება რეგულაციები, თუ ჩვენ გვექნება ყველასთან თავისუფალი ვაჭრობა, ამ შემთხვევაში ჩვენ განვითარდებით, შემოვიდეთ დიდი რაოდენობით უცხოური ინვესტიცია, საქართველოში აშენდება ძალიან ბევრი ქარხნები, ამ ქარხნებში დასაქმდებიან მუშები და ჩვენ ყველანი კარგად ვიცხოვრებთ. სამწუხაროდ, საქართველო აღმოჩნდა ედგვარი ლაბორატორია ნეოლიბერალიზმისთვის და ნეოლიბერალური ეკონომიკური რეფორმებისთვის. და ჩვენ აღმოჩნდით ძალიან კარგი მოსწავლე მილტონ ფრიდმანის და ჩვენი პოლიტიკური ელიტა აღმოჩნდა ძალიან კარგი მოსწავლე ნეოლიბერალური ეკონომიკური მიმდინარეობის. დღეს ჩვენ მართლაც მე-6 ადგილზე ვართ doing business-ში. დღეს ჩვენ მე-7 ადგილზე ვართ, თუ არ მეშლება, Fraser's ეკონომიკური თავისუფლების ინდექსში. დღეს ჩვენ 20-ში შევდივართ Heritage Foundation-ის ასე ვთქვათ, ინდექსში, რომელიც ზონავს ეკონომიკურ თავისუფლებას და კიდევ ძალიან ბევრ სხვა ინდექსებში, რომელსაც თქვენ იხილავთ საქართველოს ეკონომიკის სამინისტროს ვებგვერდზე. თუმცა ჩვენ მაინც ვრჩებით ღარიბებით. რა არის ამის მთავარი მიზეზი? ამაზე სასაუბროთ მე ვისესხე სოციოლოგისგან, ზიგმუნდ ბაუმანისგან, ასე ვთქვათ, მისი ტერმინი ლიკვიდურობა. სულ ახლახან წავიკითხე მისი წიგნი ლიკვიდური მოდერნულობა და ვცადე, რომ ეს მომერგო იმ კოლონიალიზმის და იმპერიალიზმის ფორმასთან, რასაც დღეს ჩვენ ვაწყდებით საქართველოში. რა არის ლიკვიდურობა, ასე ვთქვათ, ჩვენ ისტორიულ კონტექსტში? ეს არის პროცესი, როდესაც ძველი მეთოდები, ანუ ეს არის ეგონი ინტერ-რეგნუმი, ძველი მეთოდები აღარ მუშაობს.
ან რა იგულისხმება ძველ მეთოდებში. ადრე თუ ნაციონალურ დონეზე სახელმწიფოებს შეეძლოთ გარკვეული პოლიტიკების გატარება და მათ შეეძლოთ მაგალითად აეციათ გაეზარდათ გადასახადები, შემოიღოთ პროგრესული გადასახადები, ჩაიდოთ ინვესტიციები და ასე შემდეგ, დღეს ეს საკმაოდ გართულდა რამდენიმე მიზეზის გამო. პოლიტიკურ კონტექსტში არის ორი ტერმინი მნიშვნელოვანი და ორი ფენომენი. ეს არის პოლიტიკა და ეს არის ძალაუფლება. სამწუხაროდ, ამ ლიკვიდურ მოდერნულობაში პოლიტიკა დარჩა ეროვნულ დონეზე. ანუ სახელმწიფოებს შეუძლიათ თქვა, რომ მათ რაღაც ტიპის პოლიტიკის გატარება სურთ. მაგალითად, მათ სურთ, რომ მაგალითად საქართველოში შემოიღონ პროგრესული გადასახადები, ან დააწესონ ტარიფები, ან გააყარონ გარკვეული ტიპის ინდუსტრიული პოლიტიკა. მაგრამ სამწუხაროდ, ლიკვიდურ მოდერნულობაში და ამ ეპოქაში, რასაც ჩვენ დღეს ვართ, ძალაუფლება აღარ არის კონცენტრირებული ნაციონალურ დონეზე. მოხდა ძალაუფლების, როგორც ფენომენის, დიფუზია გლობალურ დონეზე. და ამის კარგი მაგალითი არსებობს. მაგალითად საბერძნეთში, როდესაც საბერძნეთის მთავრობას სურდა რაღაც პოლიტიკის გატარება და მის არტიკულაციასაც ისინი აქტიურად ახდენენ, გულისხმობ სირიზას მთავრობას, და პოლიტიკა არსებობდა საბერძნეთში, მაგრამ ძალაუფლება არ არსებობდა საბერძნეთში, ხო? იმიტომ რომ ძალაუფლება იყო, ასე ვთქვათ, გლობალური აქტორების ხელში. დღეს საქართველოში ჩვენ ვიმყოფებით სწორედ ამგვარ მდგომარეობაში, რომ ჩვენთან არსებობს პოლიტიკა, ან შეიძლება ითქვას პოლიტიკის იმიტაცია, გვაქვს პოლიტიკური კლასი, მაგრამ ჩვენთან არ არსებობს ძალაუფლება. ანუ ჩვენ არ შეგვიძლია მივიღოთ ის განახორციელოთ ისეთი პოლიტიკები, რომელიც მნიშვნელოვანი იქნებოდა ჩვენი ხალხის კეთილდღეობისთვის. ახლა რასაც ვისაუბრებ, მეწილად ეყრდნობა კვლევას, რომელიც მე თვითონ ჩავატარე ჩემ, ასე ვთქვათ, გერმანელ კოლეგებთან, რომელიც არიან ბერლინის ეკონომიკური სკოლიდან. ამიტომ ამ კვლევაზე, ასე ვთქვათ, ამ კვლევიდან იქნება ის ძირითადი მონაცემები, რაზეც დღეს მე ვისაუბრებ და რაზეც შევხედავ. როგორი ფორმა აქვს საქართველოში ამ ლიკვიდურ კოლონიალიზმს? პირველ რიგში ეს არის ის, რომ ჩვენთან ხდება ორი ტიპის რესურსის ექსტრაქცია და ორი ტიპის რესურსის ექსპლუატაცია. პირველი ეს არის ნედლეული და თქვენ კარგად დაინახავთ ჩვენ გვომში დიაგრამებზე, რასაც გულისხმობ იმაში. ანუ ჩვენ ვეწევით ნედლეულის ექსპორტს ქვეყნიდან, ეს ერთი, და მეორე, ჩვენ ვეწევით ადამიანების ექსპორტს ქვეყნიდან. ანუ ჩვენგან მიდიან ადამიანები უცხოეთში სამუშაო, ისინი მუშაობენ იქ, შემდეგ საქართველოში აგზავნიან ფულს და ეს გამოგზავნილი ფული შეადგენს მთლიანი შიდა პროდუქტის საშუალოდ 8%. და ეს მნიშვნელოვან გავლენას ახდენს ჩვენს კედელდღეობას. მაგრამ შემდგომ ამ შემოსული თანხებით ჩვენ ყიდულობთ ცენტრში წარმოებული და შედარებით განვითარებულ ქვეყნებში წარმოებულ პროდუქციას. ანუ ის რესურსი, რაც ჩვენ მივიღეთ იმ ადამიანებისგან, რომლებმაც ჩვენ გამოგვიგზავნეს უცხოეთიდან ფული, შემდეგ ეს რესურსი ისევე გაედინება ქვეყნიდან. ანუ რა გამოდის? ხდება ადგილზე ადამიანების და რესურსების ექსპლუატაცია და ხდება ქვეყნის გარეთ ადამიანების, ჩვენი მოქალაქეების ექსპლუატაცია. შემდეგ საქართველოს შემოდის ფინანსები პირდაპირი უცხოური ინვესტიციების სახით და მართლაც თუ დავაკვირდებით პირდაპირი უცხოური ინვესტიციებს, ეს მაჩვენებელი არც თუ ისე დაბალია. მაგრამ რა იგულისხმება პირდაპირ უცხოურ ინვესტიციებში, როდესაც საუბრობენ ასე აქტიურად და ასე ხმამაღლად? თუ გაყიდიან მაგალითად ეკონომიკის სამინისტროს, როგორც ეს გააკეთეს და შემდგომ ვიღაცა კომპანია იყიდის ამ ეკონომიკის სამინისტროს შენობას, ეს იქნება პირდაპირი უცხოური ინვესტიცია. ანუ ჩვენი მთავრობა ისე შორს წავიდა პირდაპირ და მთავრობები ზოგადად და ჩვენი ელიტა ისე შორს წავიდა, რომ ჩვენმა ეკონომიკის სამინისტრომ მოახერხა გაეყიდა ეს შენობა, რომელშიც თვითონ იყო განთავსებული და დღეს ცხოვრობს ეკონომიკის სამინისტრო ნაქირავებში და ჩვენ ვიხდით ამაში ფულს.
შემდგომ გარდა ამისა, შემოდინებული უცხოური კაპიტალი, რაც შემოდის საქართველოში, იდება ისეთ წარმოებაში, რომელსაც ახასიათებს კლებადი უგება, ასე ვთქვათ, მასშტაბზე. ანუ ხდება ისეთი, ასე ვთქვათ, ისეთ სექტორებში თანხების ჩადება, რომელიც ახასიათებს მზარდი უგებით. ჩვენთან არ არის მაგალითად BMW-ს ქარხანა. ჩვენთან არ არის ასე ვთქვათ, სხვა ბრენდების ქარხნები, ჩვენთან არის ასე ვთქვათ, გადამამუშავებელი პირდაპირ უცხოური ინვესტიციები არ იდება გადამამუშავებელ მრეწველობაში. არც სოფლის მეურნეობაში, ხო? მეწილად იდება ფინანსურ სექტორში, სამშენებლო სექტორში და ზოგადად სპეკულაციურ სექტორში, რომლითაც სარგებლობს ადგილობრივი და საერთაშორისო ელიტა. ანუ ჩვენ გვაქვს ესეთი პალიატიური ეკონომიკური მოდელი, სადაც ჩვენ მოვახდინეთ რა, დეინდუსტრიალიზაცია ქვეყნის, ჯართად გავყიდეთ ჩვენი ქარხნები 90-იან წლებში და შემდგომაც დღესაც ყიდით ამგვარი ფორმით. წლების განმავლობაში საექსპორტო კალათაში ჯართი იყო ნომერ პირველი პროდუქცია. შემდეგ ჩვენი მოსახლეობის დიდი ნაწილი ცხოვრობს სოფლად და დასაქმებულია სოფლის მეურნეობაში. ანუ ეგრეთ წოდებული აგრიკულტურიზაცია მოახდინეთ, ანუ სოფლის მეურნეობაში, ასე ვთქვათ, ჩვენი მუშახელი არის ეგრეთ წოდებული subsistence, რასაც ვთქვი, ანუ სოფლის მეურნეობიდან იღებს გარკვეული ტიპის შემოსავლებს და ჩვენ მოსახლეობა გაიქცა ქვეყნიდან, იმპორტი გაიზარდა და რაც ცხადია, ამას წინ უძღოდა ველური პრივატიზაცია. ანუ შეიკრა ეს ერთგვარი მოდელი, რომელსაც ვთქვი, პალიატიური მოდელი, ეკონომიკური მოდელი, როდესაც ჩვენი საზოგადოება, ჩვენი ეკონომიკა არის არც მკვდარი და არც ცოცხალი, სადაც შუალედურ მდგომარეობაში. ეს არის მოსახლეობის ტენდენციის კლება. 30%-ით შემცირდა ჩვენი მოსახლეობა დამოუკიდებლობის შემდეგ და ეს იყო მეტწილად მიგრაციული ფაქტორი, რაზეც მე ასე ვთქვათ ვისაუბრე. და მოდით ახლა დავაკვირდეთ შემოსავლების უთანასწორობას საქართველოში. ანუ რა ტიპის ეგარი უთანასწორობები წარმოქმნა და ამ უთანასწორობას შევხედოთ ამ მხრიდან, ანუ შემოსავლების უთანასწორობა, ბევრი სახის უთანასწორობა არსებობს, ხო? ჩვენ ხედავთ, რომ მთლიანი შემოსავლების დღეს საქართველოში ხელფას ვინც იღებს და ასე მეწარმეები, ესეთი ადამიანები არიან დაახლოებით 820,000 ადამიანი. ამ 820,000 ადამიანიდან თლიან ამ 820,000 ადამიანის 1% იღებს თლიანი შემოსავლების 27%. ანუ 1%-ში 1%-ისთვის არის, ასე ვთქვათ, 1%-ზე არის განაწილებული 27%. და თუ დავაკვირდებით, აი ყველაზე ასე ვთქვათ, აი 500 ლარისაც აქვს შემოსავალი, იმაზე მოდის დაახლოებით თლიანი შემოსავლების 8%. აქ უფრო უკეთესად არის ეს დიაგრამა ჩაშლილი და ჩვენ შეგვიძლია დავინახოთ, ასე ვთქვათ, შემოსავლების განაწილება. ის ადამიანები, ვინც იღებს 0-დან 500 ლარამდე შემოსავალს, რომლებიც შეადგენენ თლიანი შემოსავლების მიმღებების 34%, ისინი იღებენ 6.7% თლიანი შემოსავლებიდან. ხოლო ის ადამიანები ზედაფენა, ვისაც აქვს 16000 ლარზე მეტი შემოსავლები, ისინი იღებენ თლიანი შემოსავლების 20.4%. ახლა ეს კიდე თვითონ განაწილება, ვინ როგორი რა ტიპის შემოსავლებს იღებს, ხო? აი ხა ამ დიაგრამაზე თქვენ არის შედავთ ალბათ 0-დან 500 ლარამდე ვისაც აქვს შემოსავალი, ესეთი ადამიანები შეადგენენ შემოსავლების მიღების 34%. ხოლო ყველაზე მაღალ შემოსავლიანები, ვისაც აქვს 16000 ლარზე მეტი შემოსავალი, ისინი, ასე ვთქვათ, შეადგენენ თლიანი შემოსავლების მიღებებიდან 0.4%. ახლა თუ დააკვირდებით ამ დიაგრამას, ჩვენ ხედავთ კარგად, რომ ეს არის მარჯვნივ დახანებული, ანუ ასე ვთქვათ, right skew, ხო? ანუ რას ნიშნავს ეს? ეს ნიშნავს იმას, რომ საქართველოში იმ ეკონომიკურმა მოდელმა, რაზეც მე ვისაუბრე აქამდე, გაანადგურა საშუალო კლასი. განადგურა საშუალო კლასი და ჩვენ ახლა ყავს მხოლოდ ადამიანები, ვისაც აქვს ძალიან დაბალი შემოსავლები, პირობითად 70% დაახლოებით
80% 1500 ლარამდე შემოსავალი და დანარჩენი ასე ვთქვათ შედარებით ცირე რაოდენობა 1% რომელსაც აქვს საკმაოდ მაღალი შემოსავლები. ჩვენ გეუბნებოდნენ რომ შემოვა პირდაპირ უცხოური ინვესტიციები და საქართველოში უმუშევრობა დაიძლევა, მაგრამ უმუშევრობის დონე არის საკმაოდ ასე ვთქვათ ერთგვაროვანი და უმუშევრობის დონე ახალგაზრდებში არის საკმაოდ მაღალი. თუ აქ დავაკვირდები დაახლოებით საშუალოდ ზოგად დონეზე 12% და ახალგაზრდებში ეს არის 30% საშუალოდ ბოლო წლების განმავლობაში, ხო? ანუ უმუშევრობაც არ დაძლია პირდაპირმა უცხოურმა ინვესტიციებმა. დავაკვირდეთ ჩვენი დასაქმების სტრუქტურას და ამაზე უკვე მათემ, თორნიკემ, სხვებმაც ისაუბრეს და ამიტომ ამაზე ბევრს არ ვისაუბრებ. ჩვენთან წარმოიშვება ისეთი სამუშაო ადგილები, იქნება, ეს არის მეწილად თვითდასაქმებულები, ხო? ანუ დღეს ეს 2016 წლის მაჩვენებელია, დღეს ცოტა შემცირდა დაახლოებით 50-50-ზე. და ამ თვითდასაქმების დიდი ნაწილი დასაქმებულია სოფლის მეურნეობაში და სოფლის მეურნეობაში დასაქმებულებიდან 80% არის თვითდასაქმებული. კიდევ ერთი საკითხი, რაც ასევე მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ გვეუბნებოდნენ, რომ შემოვა პირდაპირი უცხოური ინვესტიციებიო და აი ახლა ჩვენ ვხედავთ საქსტატის მონაცემებს, სადაც დამამუშავებელ მრეწველობას აქვს მხოლოდ 4%. ყველაზე დიდი ნაწილი მიდის, როგორც გითხარით, საფინანსო სექტორში და მშენებლობაში. თუ ამ საკითხს შევხედავთ დინამიკურ კონტექსტში, თუ რამდენი წილი მიდის პირდაპირი უცხოური ინვესტიციების დამამუშავებელ მრეწველობაში, დავინახავთ, რომ ეს არის კლებადი ტენდენცია. ანუ პირდაპირი უცხოური ინვესტიციების წილი მრეწველობაში ეცემა მუდმივად. განსაკუთრებით აი ვხედავთ 2017 წელს არის 5%-ზე ნაკლები. მოდით ახლა შევხედოთ კიდევ ერთ საკითხს. ანუ მე ვთქვი, რომ ჩვენგან გადის მეწილად ნედლეული. ანუ ეს არ არის ჰაერიდან მოტანილი ასე ვთქვათ სიტყვები და რაღაცა ზოგადი ლოზუნგი. ეს არის რეალობა. ჩვენ თუ ჩავხედავ ჩვენს საექსპორტო პროდუქციას, მაგალითად ეს არის ევროკავშირი. ჩვენთან ხო იყო საუბარი იმაზე, რომ ჩვენ გავხდებით ღმადა ყოვლის მომცველი სივრცის, ასე ვთქვათ, ნაწილი და თავისუფლად ვივაჭრებთ ევროკავშირთან. მაგრამ რა გამოვიდა? გამოვიდა, რომ როგორაც ვაჭრობდით ევროკავშირთან, ისე გრძელდება ვაჭრობა, არაფერი, ასე ვთქვათ, მზარდი ტენდენცია იქ არ აქვს, მნიშვნელოვნად მზარდი ტენდენცია და რაც მთავარია, ჩვენ ასაც ყიდით ევროკავშირში, მეწილად ეს არის ნედლეული. ანუ ჩვენ ვეწევით ჩვენი რესურსების ექსტრაქციას და რა არის ეს? მადნები და კონცენტრატები, მე უბრალოდ საჩვენებლად გამომიტანე სპეციალურად. ეს არის თხილი, ეს 2016 წლის მონაცემებია და შეიძლება ხა დღეს შეცვლილი იყოს, იმიტომ რომ თხილი ფაროსან ამ შეჭამა. გვაქვს ფეროშენადნობები, ყურძენი, ნატურალური, ეს მსუბუქი ავტომობილები, რა თქმა უნდა, ჩვენი ნაწარმოებული ავტომობილები არ არის, რეექსპორტი არის, რაღაც ასე თქო, თორა გაგიკვირდება, ანუ იაპონიიდან ასე თქო და საქართველოს ჩამოდის და მერე ჩვენ ვყიდით ევროკავშირის განვითარებას ქვეყნაში, ამიტომ ამას ყურადღებას მიაქცევთ, ხო? ანუ ძირითადად 11 პროდუქცია, რასაც ჩვენ ყველაზე მსხვილი პროდუქცია არის ჩვენ ევროკავშირში ვყიდით, ეს არის კონცენტრირებული ეგრეთ წოდებულ ექსტრაქციულ ასე ვთქვათ ნედლეულს. და აქ თუ დავაკვირდებით ამ ტენდენციას, რა არის ეს? ეს არის ევროკავშირში ექსპორტის კონცენტრაციის მაჩვენებელი. ანუ რას ვყიდით ჩვენ ევროკავშირში? ძირითადად 11 პროდუქტი არის აღებული და ამ 11 პროდუქტის წილი, ის 11 პროდუქტი, რომელიც წევან გაჩვენეთ, ხო? აი ესეთი, ასე ვთქვათ, მაჩვენებელი გვაქვს 2012 წლიდან მოყოლებული 2016 წლამდე. ეს იკავებს დაახლოებით საშუალოდ 80%. ანუ ჩვენ მუდმივად ყიდით ერთი და იგივე პროდუქციას ევროკავშირში, რომელსაც გააჩნია ერთგვარი, ასე ვთქვათ, ექსტრაქციული სახე. კარგით, პრინციპში დავამთავრე, ხო? კარგი. მადლობა. ეს რამეს დავამეტრებ უბრალოდ 2 წუთი კიდე მაქვს, ხო? 2 წუთი. ანუ ძალიან ისე რო არ იყოს, ასე ვთქვათ, პესიმისტურ ნიადაგზე რო არ დავამთავროთ. რა გვჭირდება დღეს ჩვენ? ჩვენ გვჭირდება
ორი მნიშვნელოვანი რამ. პირველი ეს არის ძლიერი ინდუსტრიული პოლიტიკა. ანუ ჩვენ უნდა გამოვიდეთ ამ თვლიდან. ჩვენ უნდა გქონდეს უფლება ჩვენ თვითონ განვახორციელოთ ისეთი სავაჭრო პოლიტიკა, როგორც ჩვენ ჭირდება. ეს ერთი საკითხი. ჩვენ უნდა გქონდეს იმის უფლება და საშუალება, რომ წავახალისოთ ჩვენი ადგილობრივი მრეწველობა, იქნება ეს განვითარების ბანკის მეშვეობით, იქნება ეს სხვადასხვა სუბსიდიების თუ ტარიფების მეშვეობით და მეორე, იმისთვის რომ არ გქონდეს ამგვარი ასე ვთქვათ, უთანასწორობა ქვეყანაში, ჩვენ ჭირდება პროგრესული გადასახადები. და ამის შესაძლებლობა დღეს გვაქვს. პროგრესული გადასახადები იმისთვის, რომ მეტი ხელფასები მიუცეთ მასწავლებლებს, მეტი ხელფასები მიუცეთ ექვთნებს, მეტი ხელფასები მიუცეთ ბაღის მასწავლებლებს და ასე შემდეგ. დიდი მადლობა. ახლა ჩვენ მოუსმენთ ლიზი კარანაძეს, რომელიც გახლავთ გაერთიანებული ახალი პროგრამების ახალი გაერთიანების წევრი და წინა გამოსვლებისგან განსხვავებით რეზის ექნება, ანუ წინა გამოსვლების ზოგადად ქვეყანაში მიმდინარე მაკროეკონომიკურ მდგომარეობაზე საუბრობდნენ, რეზის ექნება ცოტა უფრო ვიწრო, მაგრამ ძალიან საინტერესო ფოკუსი ჯანდაცვის სექტორზე. ძალიან დიდი მადლობა ანა, ძალიან დიდი მადლობა სტუმრებს და ძალიან დიდი მადლობა ჩემს წინა მომხსენებლებს, იმიტომ რომ მეტ ნაკლებად ჩემი დღევანდელი მოხსენება დაკავშირებული არის იმ ცუდ პოლიტიკასთან, იმ ცუდ ეკონომიკურ პოლიტიკასთან, იმ ცუდ შრომის პოლიტიკასთან, იმ ცუდ ფინანსურ პოლიტიკასთან, რომელსაც ჩვენი ხელისუფლებები წინათ ამჟამინდელი ატარებს და ატარებენ უკვე ბოლო 30 წლის მანძილზე. დღეს მე უფრო შევეცდები ვისაუბრო შრომელი კლასის პერსპექტივიდან და საქართველოში არსებული ახალი სინდიკალიზმის საჭიროებებიდან გამომდინარე, იმიტომ რომ ჩვენ ხედავთ და ვიცით, რომ ჩვენ გვაქვს დაგვგროვდა უკვე სვანერი გამოცდილება, დაგვგროვდა უფრო ახალი გამოწვევები და აქედან გამომდინარე ჩვენ გუშინ მართაც რომ პირველად დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში შევქმენით 4 დამოუკიდებელი პროფკავშირის გაერთიანება და ჩვენ გადავდივართ ახალი ბრძოლის ველზე, ახალი ბრძოლის სტილზე. რაც შეეხება დღევანდელ ჩემ მოხსენებას, აუცილებელი აღნიშნოს ის, რომ თუნდაც ფინანსიალიზაცია და ცუდი ეკონომიკური პოლიტიკა არის ერთ-ერთი მთავარი განსაზღვრელი დღევანდელ დღეს არსებული ცუდი ჯანდაცვის პოლიტიკისა. როდესაც საუბარი არის ჯანდაცვაზე, სამწუხაროდ ხშირ შემთხვევაში უგულებელყოფილი არის ჯანდაცვის პოლიტიკაში, რა გავლენას თამაშობს ეკონომიკური პოლიტიკა და რა გავლენას თამაშობს ფინანსური სექტორი. დავიწყებ იმითი, რომ აღნიშნავ, რომ უკვე 2000 ჩვენ ქვეყანაში დამოუკიდებლობის ისტორიაში 2009 წლისთვის უკვე საქართველოში არსებული ჯანდაცვის სექტორის 99% იყო კერძო მფლობელობაში. 2018 წლისთვის კი ეს მონაცემი დაახლოებით 96% უდრის. ან რეალურად ჩვენ გვაქვს სახელმწიფო დაზღვევა, ჩვენ გვაქვს და გვაქვს 96%-იანი კერძო სექტორის მფლობელობა ჯანდაცვის სფეროში. ლოგიკა განკერძოებისა იყო შემდეგი, რასაც აცხადებდნენ თავრობები, რომ სწორედაც რომ განკერძოებით აიწეოდა ჯანდაცვის ხარისხი. თუმცა ჩვენ ნახეთ, რომ ესე არ არის და დღეს შევეცდები მე აგიხსნათ, რატომ არ არის ესე. დღევანდელ დღეს, როგორც უკვე აღნიშნე, 96% დაახლოებით არის კერძო მფლობელობაში ჯანდაცვის და ამ ჯანდაცვის 96%-დან დაახლოებით 1/3-ს აკონტროლებს ფინანსური სექტორი, კერძოდ კი საქართველოს ბანკი. ანუ საქართველოს ბანკი და მისი შვილობილი კომპანია ევექსისა, მათ აქვთ უდიდესი გავლენა თამაშის წესების დადგენაზე ჯანდაცვის სფეროში. დღევანდელ დღეს არ არსებობს არანაირი რეგულაცია, არ არსებობს ბანკებისთვის გაყოფა კომერციალური და დეპოზიტური საქმიანობისა და ძალიან მარტივად ხდება გავალიანება მოსახლეობის. ხშირ შემთხვევაში ის სამედიცინო პერსონალი, რომელიც დასაქმებული არის ამ კერძო სექტორში, რომელიც ეკუთვნის ბანკს, სწორედაც რომ ამ ბანკის მიერა გავალიანებული. პრობლემა, ყველაზე დიდი პრობლემა არის ის, რომ ხშირ შემთხვევაში, როდესაც საუბრობ ჩვენ ეკონომიკურ პოლიტიკაზე, აუცილებელია გავითვალისწინოთ შრომა და შრომითი ურთიერთობები. ჩვენ ქვეყანაში ვერ შევცვლით ვერაფერს დადებითი კუთხისკენ, თუ არ ვიზუნებთ შრომის პოლიტიკაზე. შრომა და შრომა არის ამოსავალი წერტილი რეალურად სოციალისტური პოლიტიკის გატარებისა ქვეყანაში. ჩვენ აღმოვაჩინეთ, რომ განკერძოება და განკერძოების პოლიტიკამ საკმაოდ ცუდი შედეგები მოუტანა
დღევანდელ დღეს ქვეყანას. Კერძოდ კი მე წარმოვადგენ როგორც ახალ პოლიტიკურ გაერთიან, ახალ უკაცრავად, ახალ პროფესიული კავშირების გაერთიანებას, რომელიც ცდილობს ჩვენ შრომელების უფრო მეტ პოლიტიზირებას, ასევე წარმოვადგენ სოლიდარობის ქსელს და სოლიდარობის ქსელმა ჩვენ ჩავატარეთ კვლევა, რაოდენობრივი კვლევა, რომელიც წარმოადგენს იმ მანკიერ შედეგებს და იმ კაბალურ პირობებს, რომელიც გამოიწვია განკერძოებამ და კერძოდ ფინანსური კაპიტალის ყოველგვარი რეგულაციების გარეშე ბატონობამ დღევანდელ დღეს ჩვენს ქვეყანაში. პრობლემა მართლა ძალიან დიდი არის, იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ ყველა კარგად ხვდებით, რომ საქართველოში დღევანდელ დღეს შრომელები მუშაობენ საკმაოდ ცუდ პირობებში. ამ კუთხით მართლაც რომ ძალიან ძიმე მდგომარეობა არის ჯანდაცვის სექტორში. ჩვენ ჩავატარეთ კვლევა ექთნებთან. ექთნები არიან ის პირველადი მედმუშაკები, რომლებსაც აქვთ უშუალო შეხება პაციენტებთან საქართველოში. მედიცინის მუშაკები ახორციელებენ თავარ მანიპულაციებს და არა ექიმები. ხშირ შემთხვევაში საქართველოში არის გაბატონებული აზრი იმასთან დაკავშირებით, რომ თითქოს ექთნობა არის არაპრესტიჟული პროფესიაც, თუმცა ამას თავისთავად აქვს თავისი მატერიალური ახსნები. გამომდინარე სამუშაო დატვირთვისა, ხელფასისა და ზოგადად შრომითი ურთიერთობებისა. ჩვენმა კვლევამ დაადგინა და აჩვენა, რომ საქართველოში ექთნების 95%-ზე მეტი მუშაობს დადგენილ 40 საათიან სამუშაო კვირაზე მეტს. ჩვენ ჩავივარდა ხელში ერთი შემთხვევა, სადაც თვეში სტუდენტ ექთანს ამუშავებენ 280 საათს. ამასთანავე მნიშვნელოვანია გავითვალისწინოთ თვითონ სამუშაო დატვირთვაც. დაახლოებით ქვეყანაში ერთ ექთანზე დაახლოებით მოდის 11-ზე მეტი პაციენტი, ხოლო საერთაშორისო სტანდარტი არის 4 პაციენტი. ანუ რეალურად ექთნები ვერ უმკლავდებიან თავიანთ საქმიანობას გამომდინარე სამუშაო დატვირთვისა. თუ ადამიანს უწევს პირველ ადამიანთან უკვე ექთანს უწევს პირველ ადამიანთან მანიპულაციის გაკეთება, უკვე რიგში მესამე მეოთხე ადამიანი დგას. ამასთანავე მნიშვნელოვანია იმის გათვალისწინებაც, რომ არსებობს კონკრეტული განყოფილებები, როგორიც არის გადაუდებელი მომსახურების განყოფილება, სადაც ერთ ექთანზე 35 და 40 პაციენტიც მოდის. ამ კვლევიდან ასევე ჩვენ გამოვავლინეთ ისიც, რომ ადამიანები, რომლებიც მუშაობენ მთელი კვირა, მათ რეალურად არ აქვთ საჭირო დრო რეპროდუქციისთვის, გამომდინარე იქიდან, რომ რეალურად მათ უწევთ 2-3 სამსახურში მუშაობა. რას გულისხმობ 2-3 სამსახურში? რატომ მუშაობენ ეს ადამიანები 2-3 სამსახურში? ეს ადამიანები მუშაობენ 16 და 24 საათიანი სმენებით და მათ პირდაპირ უწევთ შემდეგ წავიდნენ მეორე და მესამე სამსახურებში. ხშირ შემთხვევაში მათ უწევთ არაპროფილულადაც მუშაობა. ეს განპირობებულია იქიდან გამომდინარე, რომ დღევანდელ დღეს ჯანდაცვის ბაზარზე ექთნის საშუალო ხელფასი დაახლოებით 79.6%-ისთვის მერყეობს 300-დან 500 ლარამდე. აქედან გამომდინარე, თუ გავითვალისწინებთ ჩვენ იმას, რომ მაგალითად ნიკორაში, რომელიც გვევლინება ერთჯერადი ვაჭრობის სავაჭრო ქსელად მაღაზიებში კონსულტანტებს აქვთ 400 ლარი. ანუ პასუხისგებლობა არის აბსოლუტურად განსხვავებული მაღაზიის კონსულტანტისა და ექთნისა. ექთანს უჭირავს რეალურად, ექთანი პასუხისგებელი არის ადამიანის სიცოცხლეზე და მისი ხელფასი არის ბევრად უფრო დაბალი და სამუშაო დატვირთვა ბევრად უფრო მაღალი. თავისთავად ამასთან ერთად ჩვენ ასევე გამოვიკვლიეთ საოჯახო ოჯახებში რამდენი არის შემოსავალი და ოჯახების შემოსავალი დაახლოებით მოიწევს 500-დან 1000 ლარამდე დამერწმუნდეთ, რაც ძალიან დაბალი არის ადამიანის გადარჩენისთვის. ანუ რეალურად ჩვენი დღევანდელი რეალობა ჯანდაცვის სფეროში გვაძლევს იმაზე ვილაპარაკოთ, რომ ჯანდაცვის პოლიტიკა ვერ ამართლებს. ჩვენ რაც არ უნდა ძლიერი პროფესიონალები ყავდეს ჯანდაცვის სფეროში, არსებული სამუშაო დატვირთვიდან გამომდინარე, არსებული დაბალი ხელფასებიდან გამომდინარე, შეუძლებელი არის მათ შეასრულონ დაკისრებული ვალდებულება ხარისხიანად. ამასთანავე ბევრი უცხოური კვლევა, საერთაშორისო კვლევა მეტყველებს, ამყარებს ჩვენ არგუმენტებს და ბევრი კვლევა, მათ შორის ერთი ჩატარდა ამერიკაში, სადაც გამოიკითხა 32000 ექტანი და აჩვენებს ექტნები, რომლებიც მუშაობენ 8 საათიან მეცვლებში, 12-13 საათიან ცვლებში, მათ ისინი არიან უკმაყოფილო თავის სამსახურით თავისთავად და ისინი გადაიწოვიან, გადაწყვეტს გულისხმობთ გადავლას. ანუ ადამიანები უკვე ვეღარ ახერხებენ თავიანთი საქმის შესრულებას.
აქედან გამომდინარე შეუძლებელია ვისაუბროთ ხარისხიან ჯანდაცვაზე მხოლოდ ინფრასტრუქტურის გაუმჯობესებით. ჩვენ დღეს მომწყენი ვართ, რომ ძალიან ბევრი კვლევა ტარდება საქართველოში ჯანდაცვის სფეროში, თუმცა არც ერთი მათგანი არ ითვალისწინებს იმ მატერიალურ პირობებს, რომლებშიც უწევთ მუშაობა მედმუშაკებს. ძირითადად ნეოლიბერალური პარადიგმა კვლავაც ძლიერი არის კვლევების მეთოდოლოგიაში და მიზანში. ძირითადად კვლევები ორიენტირებულია ბიუჯეტის ხარჯვის შემცირებაზე. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმასაც, რომ ფსიქოლოგიური და ფიზიკური დატვირთვა, დაბალი ხელფასი, დიდი სამუშაო დრო რეალურად ხდის ამ პროფესიას არაპოპულარულს. და ის ცუდი სოციალური პოლიტიკა, რომელიც დღემდე დღეს ქვეყანაში არის, ხშირად ამ ადამიანებს უბიძგებთ ქვეყნიდან წასვლისკენ. ისინი ძირითადად გვევლინებიან შრომით მიგრანტებად სამხრეთ ევროპის ქვეყნებში, ძირითადად როგორიც არის საბერძნეთი, იტალია, ესპანეთი და არიან ეგრეთ წოდებული ოჯახის მომვლენები. დღემდე დღეს ეს არის საკმაოდ ცუდი, იქიდან გამომდინარე, რომ გვაქვს ექიმების სიდუხჭირე და ექიმების სიჭარბე. ანუ დაახლოებით 28000 ექიმი ყავს და 18000 ექტარი. აქედან გამომდინარე, ქვეყანაში თუ საჭირო არის, რომ შეიცვალოს პოლიტიკა, საჭირო არის ამ კუთხით გადაიდგას მნიშვნელოვანი ნაბიჯები. აუცილებელი არის უპირველეს ყოვლისა მოხდეს განსაზღვრა პაციენტების რაოდენობისა, პაციენტი ექტანზე რამდენი პაციენტი უნდა მოდიოდეს. აუცილებელი არის ხელფასების საათობრივი განსაზღვრა. იქიდან გამომდინარე, რომ შეუძლებელი არის მართლა 300-500 ლარად მუშაობა. აუცილებელი არის ქვეყანაში შეიცვალოს შრომის კოდექსში არსებული უზუსტობები. არსებული უზუსტობებში გულისხმობ იმას, რომ ჩვენ თუ შრომის კოდექსი გვეუბნება, რომ 40 საათი შეუძლიათ ადამიანებს მუშაობა, გვაქვს თამთავრობო დადგენილება, რომელიც ამას მთლიანად უარყოფს. აქედან გამომდინარე, მნიშვნელოვანი ამ კუთხითაც გადაიდგეს ნაბიჯები. და რაც მთავარი არის, რომელსაც მთლიანად უგულებელყოფს ჩვენი სახელმწიფო აპარატი, ეს არის თვითონ შრომის ინსპექცია და შრომის ინსპექციის მოვალეობები. დღემდე დღეს ჩვენ გვეუბნებიან, რომ შრომის ინსპექციამ უნდა შეამოწმოს შრომის უსაფრთხოება და არა შრომის უფლებები. თუმცა იმას ვერ ითვალისწინებენ, რომ ადამიანები, რომლებიც არიან დამოკიდებული გამომუშავებაზე და მუშაობენ ძალიან ბევრ საათს, ძალიან დიდი დატვირთვით, მათ რეალურად შეიძლება მოუვიდეთ შეცდომაც. ხშირად ექცნები იმას გვეუბნებიან, რომ სწორედაც რომ დიდი დატვირთვის გამო მათ მოზდით სამედიცინო შეცდომები, რაც მერე ხდება მათი დაშანტაჟების საფუძვლები. დაშანტაჟების საფუძვლები ადმინისტრაციისგან, რის გამოც მათ ძალიან უჭირთ ხმის ამოღება. ამასთანავე, თუ შრომის ინსპექცია არ განსაზღვრავს იმას, რომ შრომის უფლებები და შრომის უსაფრთხოება არის განუყოფელი ერთმანეთისგან, ჩვენ ვერ მივიღებთ რეალურად დადებით შედეგებს. იქიდან გამომდინარე, რომ გადაღლილ ადამიანს მართლაც შეიძლება მოუვიდეს შეცდომა, ეს იქნება სამედიცინო სფეროში, თუ შეიძლება ეს დასრულდეს ფატალური შედეგით სხვა კონკრეტულ სფეროებში. ამასთანავე ძალიან მნიშვნელოვანი არის იმის გათვალისწინება, რომ ჩვენთან სახელმწიფო დონეზე განკერძოება კვლავ გრძელდება. და ჩვენ უბრალოდ გვაინტერესებდა ექნების გამოკითხვა იმ კუთხითაც, რომ რეალურად ეს არის ერთ-ერთი ყველაზე უგულებელყოფილი რგოლი სამედიცინო მედმუშაკებს შორის, რომლებსაც რეალურად უწევთ ყველაზე მეტი საქმის გაკეთება. ანუ ჩვენ ვკითხეთ, თუ რას ფიქრობდნენ ისინი, რა შეიძლებოდა ყოფილიყო გამოსავალი და რა იყო პრობლემა. მათმა უმრავლესობამ აღხსენა, რომ ყველაზე დიდი პრობლემა ის იყო სახელმწიფო კონტროლის არარსებობა. დაახლოებით 86% მიუთითებს იმაზე, რომ მათ უწევთ სწორედაც რომ რამდენიმე სამსახურში მუშაობა, ზედმეტი დატვირთვა, ხშირ შემთხვევაში უპატივისცემლო მოპყრობა უფროსებისგან განპირობებული არის სწორედაც იმითი, რომ სახელმწიფოს არანაირი კონტროლი არ არსებობს ჯანდაცვის სფეროში შრომითი უფლებების მიმართულებით. რაც შეეხება გამოსავლებს, ისინი ასახელებენ, რომ კი რეგულაციების აღდგენა მნიშვნელოვანი არის, თუმცა გაგიკვირდებათ და დაახლოებით 77% ამბობს, რომ ისინი ნაციონალიზაციის მომხრე არიან, ისინი ემხრობიან, რომ თვითონ სახელმწიფოში დაუბრუნდეს ეს კლინიკები. როდესაც ჩვენ ჰქონდა განხილვა პარლამენტის კომიტეტში ამ საკითხის, როგორც ეგრეთ წოდებულმა ოპოზიციამ და ასევე სამთავრობო ნაწილმა გაიგონა, რა რომ თვითონ ექსტები და ხალხში არსებობს განწყობა, რაც ეწინააღმდეგება მათ განკერძოების პოლიტიკას და მომხრე არის რეალურად ადგეს სახელმწიფო კონტროლი ამ სფეროზე,
მათ აბსოლუტურად შეიცხადეს ეს გამომდინარე იქიდან, რომ თავისთავად ისინი ატარებენ იმ ნეოლიბერალურ პარადიგმას, რომელშიც არის დღევანდელ დღეს ჩვენი ქვეყანა მთლიანად გარეული. ამასთანავე მნიშვნელოვანია გავითვალისწინოთ ის, რომ ძალიან აუცილებელი და საჭირო არის ძლიერი პროპკავშირული მოძრაობა. თუ არ იქნება ძლიერი პროპკავშირული მოძრაობა, ჩვენ რეალურად ვერ განახორციელებთ ვერანაირ ცვლილებას, იმიტომ რომ შეუძლებელი არის ცვლილებების მხოლოდ ზევიდან განხორციელება, მაშინ როდესაც პროფესიონალები ამ შემთხვევაში იქნებიან პასიურები. ან არაპირდაპირ პასიურები. გამომდინარე იქიდან, რომ დღევანდელ დღეს ჩვენ ხვდებით ყველა სფეროში იმას, რომ ადამიანებს ელემენტარულად არ აქვთ საშუალება გამოხატონ თავიანთი უკმაყოფილება, გამომდინარე იქიდან, რომ ერთის ხრივ ისინი მუდმივად მუშაობენ, ჩვენ უნდა დავიწყოთ ამის ცვლილებას, იმიტომ რომ ჩვენ ჯერ ეს ერთი არ გვაქვს ის ბარიერი მოხსნილი, რაც გულისხმობს მართლაც, რომ ადამიანებმა თავისუფლად შეძლონ და გამოხატონ პროტესტი. ჩვენ ხშირად ვატარებთ, ხედავთ საქართველოში სოციალურ საკითხებზე, შრომის საკითხებზე პროტესტებს, თუმცა ძალიან ბევრი ადამიანი, რომელიც მართლაც რომ დასაქმებულია, ვერ ახერხებს თავისი პოზიციის დაფიქსირებას. და ეს გამოხატული არის სწორედაც იქიდან გამომდინარე, რომ მათ უწევთ მუდმივი მუშაობა და ამას კანონმდებლობაც და მათ შორის ჩვენი პოლიტიკური ელიტებიც ეხმარებიან. ეს აუცილებლად შესაძლებელი არის და ამაზე ჩვენ დავიწყებთ მუშაობას და ამისთვის ჩვენ აუცილებლად მოუწოდებთ მოსახლეობას უფრო მეტად გააქტიურდნენ და ჩვენ შემოგთავაზებთ მალე პეტიციის სახით, პეტიციას, რომელიც მიმართული იქნება სწორედ შრომელი მოძრაობის გაძლიერებისკენ და იმ მნიშვნელოვანი საკითხების გადაჭრისკენ, რომლებიც ამ ადამიანებს ხდება წინ. თუ ჩვენ რეალურად ვერ არ შევცვლით შრომის პოლიტიკას საქართველოში და არ ვიზრუნებთ იმაზე, რომ შრომელი კლასი ამ შემთხვევაში გაძლიერდეს, ჩვენ რეალურად ვერ მივიღებთ ვერანაირ დადებით შედეგს ეკონომიკური განვითარების კუთხით. შეუძლებელია ჩვენ ვისაუბროთ ეკონომიკურ განვითარებაზე, მაშინ როდესაც ადამიანებს უწევთ მუდმივად მუშაობა, მათ არ ჩებათ დემოკრატიზებული პროცესში მონაწილეობის დრო. აქედან გამომდინარე, ძალიან მნიშვნელოვანია ამ კუთხით ჩვენ ვიბრძოლოთ უფრო მეტად და უფრო აქტიურად. მადლობა.